მოგესალმებით. ძვირფასო მაყურებლებო, ვიწყებ ჩვენ გადაცემას. შემოგვიერთება ცოტა ხანში ახლა სოსო ზაალიშვილი და ვისაუბრებთ საქართველოს გარშემო მიმდინარე პროცესებზე. ახლა მოგეხსენებათ, რომ ჩვენ არა ვართ საერთოდ სამყარო დაპატარავდა, ასე ვთქვათ, და ურთიერთკავშირები ისე ინტენსიური გახდა, რომ ნებისმიერი მოვლენა ქვეყნის გარეთ არ თავის ქვეყნის შიგნით კონფიგურაციის ცვლილებას. განსაკუთრებით ეს ჩვენ გვეხება, იმიტომ რომ ჩვენ ერთგვარად ესე დაუცველი სისტემა ვართ. და აი მოვიდა სოსო გაგიღებდა ინტენსიურად თქვა. დაიცადეთ ცოტა, დაიცადეთ ახლა ინტენსიურად. გარაუშავს, კაცო, არ ყველაფერი მოსულა. შოთას დავრდე კი გარეთ გელოდება. შოთას ტელეფონი გამორთულია, სოსო ვერ დაურეკავს რა. ეს მე მიხედავ. ხო, აი ეს ერთი წუთი და მოხედავ. მომეცეს, მომეცე, აჰა, დათო. აი, აი დაელაპარაკე და გაგას იმას. ხო და ეგ არის, რომ გარეთ რაც ხდება, ჩვენ ერთი დაუძველი სისტემა ვართ, ღია სისტემა ვართ და ნებისმიერი ცვლილება ახდენს ძალიან სერიოზულ გავლენას ჩვენში და პოლიტიკაზე. ეგ არის, შიდა მდგომარეობაზე და მთლიანად ვართ დამოკიდებული, ესე ვთქვათ, ეს გეოპოლიტიკურ ბალანსზე. თუ და ეს ბალანსის ცვლილება კიდე ჩვენთვის შეიძლება აღმოჩნდეს ფატალური ხშირად, ან შეიძლება ძალიან კეთილისმყოფელი. აი ეს არის ჩვენი მდგომარეობა, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირად ესე აი ესე ვართ, აი დამოკიდებული ვართ აი დიდ სახელმწიფოებს შორის. ისტორიულად ესე იყო და ახლა კიდე განსაკუთრებით დიდ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობაზე და დიდ სამყაროებს შორის ურთიერთობაზე. და იმ ქვეყნებში მიმდინარე მოვლენებზე სხვათა შორის. იმ ქვეყნებში მიმდინარე მოვლენებზე და განსაკუთრებით ახლა ეს ეხება, განსაკუთრებით რა, ეს რა თქმა უნდა ეხება ისეთ გეოპოლიტიკურ იმას, რა ქვია, ცენტრს, დედამიწის, როგორც არის შეერთებული ამერიკის შეერთებული შტატები. ეხლა რა პროცესებიც იქ მიდის? ეხლა სანამ დავიწყებდით ეხლა გადაცემას, ლაპარაკობდით ჩვენ და გუშინდელი ტრამპის გამოსვლაც მე არ მქონდა მოსმენილი. ეხლა შენგან გავიგე, რომ სასწაულად მაგარი გამოსვლა ქონია გუშინ ტრამპს. ხო და აი ამ ყველაფერზე გვინდა რომ ვილაპარაკოთ დღეს. და აი ეს ცვლილებები, რაც დღეს ამერიკაში ხდება და სხვათა შორის აი ეს კომენტარებიც, რომელიც იწერება, ხო, გუშინდელი ტრამპის გამოსვლის შემდეგ, ეს აშკარად მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან ძალიან მოიმატა ამერიკაში თვითონ ხარისხობრივად ქარხნების რაოდენობა, სამუშაო ადგილების რაოდენობა, უკან გადმოიტანეს ჩინეთში გაკეთებული ქარხნები და ასე შემდეგ და ასე სხვადასხვა ქვეყნებში დააბრუნეს უკან, შექმნეს სამუშაო ადგილები და ბიუჯეტის თურმე იმ ხელაზე გაიზარდა და იმდენი ფული შევიდა. ნუ 50 წლის განმავლობაში ეგეთი წინსვლა არ ქონია თურმე. ნუ ახლა რეკორდულად დაიწერა, რადგან საუბრობდა გუშინ ტრამპი, მოუსმინე მას, შტამბეჭდავი გამოსვლა იყო, რეკორდულად დაიწერა უმუშევრობამ. და არა მარტო ესეთ და რეკორდულად დაიწერა უმუშევრობამ ყველა სეგმენტში. განსაკუთრებით გაუსვა ხაზი ტრამპმა იმას, რომ აფროამერიკელებს შორის და დაუშვათ იგივე ლათინურ ამერიკიდან გამოსულ ადამიანებს შორის და ქალებს შორისაც დაიწია, რეკორდულად დაიწია უმუშევრობა, ანუ შეიქმნა ახალი სამუშაო ადგილები, რასაც ის ყოველთვის ანონს აკეთებდა, რომ ჩვენში შევქმნით ახალ სამუშაო ადგილებს. მე თან ეს ხდება იმ ფონზე, რომ იწევა, დაიწია ტაქსი, იმისი, რა ქვია, გადასახადები დაიწია და ეს მილიარდობით გამოთავისუფლებები. გამარჯობა, მოდი სოსო, მოდი დაჯექი, დაჯექი. ასეთი სიტყვა, ასეთი რა თქვა, ტრამპის სიტყვას. გუშინდელი ტრამპის სიტყვას განვიხილავთ და ეპოქალური გამოსვლა. ხო, მე არ ვიცი როგორი იყო სოსო, მე ხა ერთი ორი სიტყვით მომიყვა ეს ამბავი, მაგრამ. აი, და დავიწყე და ერთად ეს იყო მართლაც ძალიან შთამბეჭდავი გამოსვლა იყო, მინდა ვთქვა, თვითონ შესრულებით, ასე ვთქვა, ორატორული შესრულებით იყო ძალიან შთამბეჭდავი.
მერე ახლა რაც მან ისა უგრა რომ ფაქტურად შეაჯამა შედეგები, შეჯემი და აი რაც ვილაპარაკე ეს არის უმუშევრობის საოცრად დაცემა, ეს არის გადასახადების შემცირება, ეს არის ამერიკის როლის ზრდა და გავლენის ზრდა საგარეო პოლიტიკაში. ასპექტში ეს არის ამერიკის არმიის გაძლიერების მეტად ამბიციური პროექტი და ეს ყველაფერი ხდება რა თქმა უნდა რაც მთავარია ამ ლიბერალური პარადიგმის წინააღმდეგ ბრძოლის ფონზე. გუშინ იყო კიდე ძალიან მაგარი გამოსვლა. თუ არ ვიცი, ნახეთ მისტერ ბრექსიტი გამოდიოდა ნეიჯელი. ანუ ეს რო განმარტოთ ინგლისის ბრექსიტის ინიციატორი ბატონი იყო. ესე იგი, ეს ადამიანი არის რო უბრალოდ ჩვენ მაყურებელს რო გავაკეთოთ, ეს იყო მარტო სული, ასე ვთქვათ, დიდ ბრიტანეთში თავის დროზე. Убралт радио хости замкვანა. Студия ქონდა თავის. ხო, სტუდია ქონდა, ხო. Там დაახლოებით, ну, როდესაც დაიწყო ევროკავშირის რაღაცა ერთიანი შექმნა სტრუქტურის და ორგანიზაციის, ამ კაცმა თქვა, რომ ესო წაგვართმას დამოუკიდებლობასო, რა, იმიტომ რომ ახლა პრინციპში ხო, სხვა გაგება აქვს დამოუკიდებლობის. აჰა. სხვა რამე, სხვანაირად უდგებიან ამ დამოუკიდებლობას, არა მარტო თქვა ეროვნული ნიშნით, ხო? გადაწყვეტილების მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ადამიანებისთვის რა, აი თავისუფალი გადაწყვეტილების მიღება ყოველგვარ. აი ეს კაცი სულ გამოდიოდა და ესე აკრიტიკებდა, აკრიტიკებდა, გუშინ გამოვიდა და ძალიან მაგარი გამოსვლა ჰქონდა. იგი ნუ სოროსზე ილაპარაკა. 30 მილიარდი დოლარი ჩაუდია სოროს ახლა აღმოსავლეთ და დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ლიბერალური ხელისუფლებების მოსვლაში. 30 მილიარდი ახლა ა ეხა ჩადი ეხლა დაახლოებით ანუ კიდე იმ ჭკუაზე რა ეხა რაც ნეთანიაუმ თქვა ეხო იმ პირდაპირ თქვა ეხა ეგ ნეთან ისრაელის პრემიერ-მინისტრი როცა იტყვის ესეთ რამეს ეს არ არის პატარა საქმე მინდა დამერწმუნოს ყველა ეს ნიშნავს რაღაც სერიოზულ რამეს სოროსი აფინანსებს ჩემ წინააღმდეგო აქო გადატრიალებას ეს თქვა ისრაელის პრემიერ-მინისტრი მე მგონი არ არის ხო პატარა საქმე ხო ესეც ისრაელის პრემიერ-მინისტრი იტუზა ინფორმირებული ყოლა ჰაერს არ შეარხებს ხო სამთხეში რაღაცა იციან მათ აქვთ რაღაცა ესე იგი და ზუსტად ლაბარაკია მედიაზე როა ეს მე ერთ უფრაზე მითხრეს რომ ეგ ძალიან ინფორმირებული კაცია ასე ამბობენ რომ რაღაც რაღაცები იცის ახლა შეიძლება ბევრი არ იცის მაგრამ რაღაცა იცის ხო მაგალითად იცოდა 2014 წელს რომ ტრამპი მოიგებდა არჩევნებს. მაგრამ 2014 წელი და 2012 წელი იყო ლაბარაკი რომ კონსერვატორს უნდა მოიგო 2016 წელს. ეს ორი მოსაძიებელი ჩვენ წიწოდით ასე რომ. ესე იგი ხოროსი აფინანსებს ყველაფერს და ერთი ამბავია ისრაელში და დახილი მართლა სერიოზული. ხო და რატო დავიწე ხა ესე თქვა. რამდენად აქვს შანსი აქ კიდე ამ ლიბერალებს გამარჯვების გამოგება? არა, ეხლა რა არის ცით? ლიბერალებზე როცა ან შემოტრიალების. ლიბერალებზე როცა ვლაპარაკობ, ჩვენ ეხლა ლიბერალებს უნდა იყოფინ ხო სხვადასხვა. ეს არ არის ისე როგორც აი, როგორც ჩვენ ეხლა კონსერვატიზმი, საქართველოს ჩვენი უბედურება ისაა, რომ კონსერვატიზმი როგორც ესეთი არ არსებობს რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ ხო ჯერ არ ვართ ჩამოყალიბებული, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად, რეალურად რა. ჩემი აზრით, ყოველ ჩემს კონსერვატორი რა არის? კონსერვატორი არის რეალურად ეს ადამიანის თulis რო კერძო საკუთრება არის აპრიორში. თulis რო ღმერთზე და ასე ვთქვათ, იუდიციანულ ფასიულობებზე აგებული. და ეს ყველაფერი ერთად არის, ესე არა ცალ-ცალკე რა, რომ იცი რა, მე იუდო-ქრისტიანულ ფასეულობები მაქვს, მაგრამ აქვე სავარ რა ქვია, მე ანუ ხო, ესმის. კერძო საკუთრება არ მინდა, ეხლა და პენსია სახელმწიფო მიხადოს, ესე არა, არა. ეგეთ რამე, არა, როგორ არ არიან, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეგეთები ითვლებენ იქ სექტებად. ხო. ეს კონსერვატორი როგორც ასეთი არ ითვლებები. ჩვენ და სამწუხაროდ ესეა რა, რომ ცი პენსია სახელმწიფო მიხადოს, მე გადასახადი არ ვიხადო. მაგრამ ესე რა ქვია. მაინც ეს იუდო-ქრისტიანული მაგ. ესე არ არის ხა საერთოდ. დასავლეთში ესე არ არის. იქ ამერიკაში ყოველ შემთხვევაში და ამიტომ იქაური კონსერვატორები სხვანაირად უყურებენ ამ საკითხს რა, ყველაფერს ერთლიანად უყურებენ. ლიბერალებშიც ანალოგიურად ახლა ლიბერალი არის ლიბერალი მემარჯვენე მაგალითად დაუშვოთ რა, გლობალისტი.
არის ლიბერალი მემარცხენე გლობალისტი. არის ლიბერალი ულტრა მემარცხენე, აი მაგალითად ჯორჯ სოროსი. ეს საშინელებია მოიხა სოროსი არის. სოროსი არის სოფლიოში მუწუკი რა, ეხა ამას აღამბობ ყველა უკვე რა, ღიად. აი აი მაგალითად კლინტონები და ობამა თავის დროზე იყო კლინტონი არ იყო ძალიან ლიბერალი იყო მაგრამ ძალიან მემარცხენე ხა როგორ გლობალისტი იყო აშკარად კლინტონი აშკარად გლობალი რაც მაგათმა სერბიაში გააკეთეს ხა ესე პირდაპირ გლობალიზმი თუმცა გლობალიზმზე როცა ვლაპარაკობთ გლობალიზმი საერთოდ და საერთაშორისო სავალუტო ფონდი და ასე შემდეგ რეიგანის შექმნა ანუ ეგეც აი ხო პარადოქსი რეიგანი რომელიც წესით უნდა ყოფილიყო თავისი კონსერვატორული შეხედულებით ანტიგლობალისტი სინდულიში გამოვიდა ამ გლობალიზმის ფუძე დებელი გამოდის ხო იგივე თქვათ დაუშვათ ტალიბებთან და მაშინ გარემოებები იყო მაშინ გარემო ხო მაგას ხო მაშინ სხვა გარემო მაშინ საბჭოთა კავშირი უნდა დაენგრია უნდა დაენგრია და ამ ყველაფერი NDA-ს ისე შექმნილია და აი რა მაგის NDA-ი დაირა მაგის ბატონო ეს არის ეროვნ დემოკრატიულ ენდორსმენტ რო არის ის ისა კი ანუ მაგათი სათაურის არის მაგის შექმნილია რაც შეიძლება გლობალისტურ იმეებს რა ქვია გლობალისტურ ორგანიზაციებს რეიგანი მაგათი რეიგანი აშკარად რეიგანს გლობალიზმი უნდოდა იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის მარტო ვერ დაამარცხა უკვე არსებობს მაჯორის ჰიდელბერგის კლუბი იარაღად გამოიყენა სამთავრობა მაგრამ სხვანაირად ახლა არ გამოვიდოდა ხო ანუ ახლა მან დროსა ლაპარაკობთ ეგეთ რაღაცა ცოდა ისე უნდა ჩვენც ახლა რეალურად როცა ეგ საერთოდ პოლიტიკაში ისეა როცა ვიღაცა გჭირდება მაგ გამოიყენო რეალურად ესა პოლიტიკის ხელოვნება ამაში მდგომარეობს ახლა უანგლი ნეტპასტანი ხრუზე ნეტპასტანი ხრაგო პასტანი ინტერესი ხო ესეა საერთოდ ესე უნდა იყოს ხო და რატო ყვებოდი ამ მისტერ ბრექსიტზე ის გამოვიდა თქვა ახორის გამახსენდა სიტუაცია ასე ვთქვა ხანდახან რომ არის ხოლმე მე მომბრალებენ რომ რუსეთის აგენტია ლიბერალური მედია, მეინსტრიმ მედია, მაგრამ ისე რომ ვარ რუსეთის აგენტიო და ფული მაქვს რუსებისგან აღებულიო და იმიტომ დავანგრე, იმიტომ გამოვიყვანე ბრიტანეთი იქიდან. ანუ ესენი ვერ ხვდებია რას ამბობენ ეს ლიბერალური მედია. ეს 51% ბრიტანელებისო, ისევე როგორც ამერიკელები აღმოჩენილის დიდი ნაწილიო, ხო? გამოდის რუსეთის აგენტიო. ვერ აკვირდებიან რას ისულელეს ამბობენ რა თავის. თუ ესე იგი ეს მართლა ესეო, ესე იგი ეს 51% გამოდის მოხალხე დასაჭერებიანი არ და რატო არ მიჭერენ მაშინ? მე რეთქვა რომ ყოველთვის ტრამპს დაუჭერს ხარს და ასე შემდეგ და შემდეგ. ანუ და მან სოროსზე მაგან თქვა რა, 30 მილიარდი ჩა 30 მილიონი კი არ ჩადო, მილიარდი. აი ეს მოდი ახლა გადავიდეს რომ გასაგები იყოს ახლა ეს 30 მილიარდი გასაგებია რომ არ არის მხოლოდ სოროსის ფული. ხო? ანუ სოროსის პირადი კაპიტალი რამდენია? არა ეს open society-ის ფულზეა ლაპარაკი. Open society-ის ფული გასაგი მაგას ვამბობთ უბრალოდ რომ ეს არ არის მხოლოდ სოროსი, ხო? სოროსი არის სოროს მარტო არ მოქმედებს, სოროს კრეფსიტის სახელითაც გადაიქცა უკვე რა დიდი ხანია. ეს არ არის ინდივიდუალის, მე არის გარკვეული უზარმაზარი ძალისა და ჯგუფს განასახიერებს, რომლებსაც უნდათ გარკვეული რომელსაც აქვს სპეციფიკური შეხედულებები და უშო სოფლის განვითარებაში. ამიტომ 30 მილიარდი ხარ. ანუ მათ ეროვნული სახელმწიფო არ წარმოუდგენიათ რა. ანუ პირდაპირ მტრები არიან ეროვნული სახელმწიფო, ნებისმიერი ეროვნული სახელმწიფო. მათ შორის შეერთებული შტატების პირდაპირ. ნებისმიერი, აბა არა რა ქვია border ეს ვისაც დღეს ზუსტად მაგაზე ვისაა მაჩორის ყველგან ყველგან რა თქმა უნდა ისრაელში სოროსი არის ისა პერსონალ ნონგრატა არ უშვებენ სპეციალურად კანონი მიიღო ისრაელის პარლამენტმა რომ საზღვარგარეთიდან დაფინანსებულ ორგანიზაციებს არ აქვს უფლება თუ ჩათვლის რომ ის ისრაელს ეცინააღმდეგება უჩერებს დაფინანსებას და აგდება. ანუ ღია უნდა იყოს დაფინანსება. ისრაელი ნაციონალურ სახელმწიფოდ დღეს საუბრობთ ამის შესახებ და ზემოთაც ვისაუბრეთ იქ კიდეში ესე იგი ისრაელი არის როგორც ნაციონალური სახელმწიფო, ნაციონალური სახელმწიფოს იდეალი, ანუ ეს თავისი იდეოლოგიზირებული ხასიათი და ისტორიული ნარატივი და ყველაფერი, ხო? ან პირველი ნომერ პირველი მტერი დაუშვათ გლობალისტების არის ზოგი ისრაელი და ახლა ერევათ ხომერ რა ხან ნაციონალობა ებრაელია, ნუ ეთნიკურად ებრაელები არიან დაუშვათ იქ გლობალისტების სოროში ახლა ვინა შოროში არის იმის რა უნგრელი ებრაელია ერევათ ხომერ რომ გონიათ რომ დაუშვათ ეს რომ ისრაელის ანუ ებრაელები
რომლებიც სიონისტურად არიან განწყობილები, ანუ ისრაელის იდეოლოგია, ანუ ისრაელის ნაციონალური სახელმწიფოს ხეგება. ხო, ეს ყველაზე პარადოქსალური ის არის, რომ უპირისპირდებიან ებრაელობის, სოფლიო ებრაელობის მეორე პლანს. გლობალისტები, ლიბერალურ, მეც ასევე ებრაელები არიან და ხშირად ერევათხოვენ, რომ გონიათ, რომ ახლა ეს ერთი და იგივე რაღაცნაირად და არის საერთო ებრაული შეთქმულება და ეს ესე რა თქმა უნდა არ არის გაცილებით რთული პანორამა არის იქ სიტუაცია გაცილებით რთული. რამდენად აქვს შანსი მობრუნების ხა მოგლებ იმას თქვია მომო ეს გააჩნია როგორ წავა სიტუაცია ეხა მაგალითად ის არის გერმანიაში ხდება ის რო აი ფაშისტური ძალები და აქ მართლა ფაშისტურ ძალებზეა ლაბარაკი წამოიწიენ ეს არ არის დადებითი მოვლენა იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში როგორც კი ეს ფაშისტური ძალები რატო წამოვიდნენ? იმიტომ რომ ეს ლიბერალები წამოვიდნენ რაღაცა უსაზღვროდ, ხო? მაგრამ უკიდურესობა ა წამოვიდნენ ახლა აქ ფაშისტები, მაგრამ ამათი წამოსვლა ავტომატურად კაჩავს მე იმ ლიბერალურ ძალებს. ანუ რაღაც თვალსაზრისით შესაძლოა თავად ლიბერალები უწყობენ ფაშისტების წამოსვლას, რომ აბა რა ვქნათ ახლა ფაშისტები ხო არ გვინდა იგივე რაც საფრანგეთში ხდება ხოლმე სულ საფრანგეთს არ ჩემი იგივე არ ხდება აკა ტაბურეჩიკებს რო ეძახით და ესენი კაცი არა ეგ ახლა ეგ ერთი და იგივე არა და შუაში ხა ამერიკაში არ გამოვიდა ხალხი აღარ ჩემო ამერიკაში არ გამოვიდა რა ამერიკაში არ გამოვიდა ამერიკაში არ გამოვიდა ხო იმიტომ ამერიკა მართლა ჩემი აზრით მართლა მორწმუნე ხალხია და მაგიტომ არ გამოვიდათ აი ეს მუშა თეთრი white working class მართლა სხვა შემეც სხვა შეგნების ხალხია რა. დი ამერიკელები სანამ ეს ამ გაბატონდებოდა ესე ვთქვა ეს სპეციფიკური ლიბერალური ესე იგი იდეოლოგია. ასეთი პურიტან ეს არის პურიტანების მიერ აღშენებული სახელმწიფო. ეს არის ასეთი მოდი ესე ვთქვა აი პურიტანული რიგორისტული საზოგადოება ჯერ არ ყოფილა კაცობრიობის ისტორიაში ეს ცნობილი ამბავი. ან საღვთო იმპერია რომის შეიძლება რა. არა, თვითონ ცერვის კოდექსი და ეს ახლა წმინდა ის იყო, რა ქვია, ძალიან მკაცრი. ეხლა მაგალითად, როცა ის იყო, რა ქვია, გადასახლე რო მიდიოდნენ ამერიკაში, მაგალითად არათუ რაღაც დაუშვათ როცა ეს ახალი ინგლისი და ეს რო დაფუძდეს, ნუ ატლანტიკის სანაპიროზე რო დასახლებები მოხდა, ეს იყო ალბათ ყველაზე უფრო სპეციფიკური რიგორისტული საზოგადოება. თუ ამ იმით მიდიოდნენ, უიხსენებათ ახლა ეგ ამერიკის ისტორია მიდიოდნენ. რამე შეცოდებაზე და იმაზე კი არისო საუბარი, რამე ესე სერიოზულ ხო რა ცუდად მოქცევაზე. რაღაცა ცუდად ჩაგეცვა. წესს არასრულად. ან დაუშვათ ეზო რო მქონოდა მოუვლელი. ან დაუშვათ რაღაც ესეთი მსგავსი არ გაზიარებდა პასტორი. ანუ ესე იგი ეს იყო ძალიან სპეციფიკური ის. ჩვენთან ამერიკა ძალიან სხვანაირად შემოვიდა ეს გარდა. ჩვენთან ჰოლივუდი შემოვიდა. აი ეს და ველური დასავლეთის და უფრო აი ესეთი უფრო ჰოლივუდი და ესე შემოვიდა და ვერ ვითვალისწინებდით ფაქტობრივად ჩვენთან შემოვიდა ამერიკის როგორც ასეთი ვინც აშენდა ეს ამერიკა, ხო? იმის უარყოფის ის შემოვიდა, იმის ანგრევის სურათ შემოვიდა, ის გვიგონა ამერიკა, ის გონია ამერიკა და ის მყარი ის white wasp-ების მიერ აშენებული ამერიკა ჯერ კიდევ ერთსართულიან ამერიკას რო ეძახიან, ხო? დაუშვათ. ის რედნეკების ამერიკა. ის ცოცხალია. ანუ აბრაამ ლინკოლნის. ხო, დაი რამდენად მყარი პოზიციებზე არის ეს ახლა ტრამპი, დაუშვათ ტრამპის და მისი გუნდი ახლა დაუშვათ ერთი წლის წინანდელი, აი მოდი ავიღოთ ესე. ერთი წლის წინანდელი ამბავი და დღეს. აი ამ ბრძოლაში დაუშვათ რამდენად მყარ პოზიციებზეა ტრამპი და მისი გუნდი. ტრამპს სამი ძირითადი დაპირება ჰქონდა წინა საარჩევნო რა. ერთი job creation-ი, რომელიც შეასრულა აბსოლუტურად სამუშაო ადგილების შექმნა 2,700,000 სამუშაო ადგილი შეიქმნა ერთ წელიწადში. ეს არის რაღაც ფანტასტიკური რეკორდია. ეგეთი რამე არ ყოფილა. მართლა ცოდნია საქმის კეთილი. ეს საქმე იცის რა მოკლედ. მეორე იყო build the wall, აქ ცოტა პრობლემა აქვს, ანუ ედლისა შენება. ეს სერიოზული პრობლემაა. ენკოლტერი სულ მაღაზე წეს დღეს არაშენებულა არც ერთი მილი კედელი და ასე შემდეგ. თუმცა
ეხლა პირდაპირ მიდის მოლაპარაკება, რომ ესე იგი კონგრესმა დააფინანსოს ეს კედელი, ანუ აშენდეს ეს კედელი. გუშინ იყო სოსო ჩაგეჭრე, გუშინ უყვიროდა ხალხი. ხო, ბილზე გამოძოდა, ხო, ააშენეთ კედელი, ხო. ანუ არის მაგაზე ლაპარაკი. ეს სერიოზული პრობლემაა ეს კედელი. კედელი არის ერთი მხრივ პრობლემა, იმიტომ რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით და ეს მექსი, ნუ ლათინოამერიკული კარტელები და ასე შემდეგ. მეორე უბრალოდ დაპირება, კაცი იძახის თუ სახელმწიფო გვინდა, უნდა გქონდეს საზღვარი რა და საზღვარი არა აქვს ამერიკას, ხო? და მესამე არის ეს, ნუ, ისლამური სახელმწიფო, ჩრდილო კორეა და თქვათ ირანის პრობლემა. ირანის პრობლემასთან დაკავშირებით დაძაბულობა, დაძაბვაზე მიდის ტრამპი 18 მაისს ისრაელის დამოუკიდებლობის დღეს იერუსალიმში გადააქვს უკვე საელჩო, ანუ იხსნება საელჩო, ანუ მიდის დაძაბვაზე. მიდის იქ დაძაბვაზე, იქ არ არის ისე, რომ დაივიწყო. ერთადერთი პრობლემა რაც აქვს, ეს არის კედლის აშენება, რა, მაგრამ მაგისთვის აქვს ორი წერი. ტრამპი ხა რატო არ აშენებს კედელს? ეგეც ჩემი აზრით არის უფრო ტექნიკის საქმე, იმიტომ რომ 2018 წელს ეხლა არის არჩევნები ამერიკაში, მიდტერმი, ანუ შუალედური არჩევნები კონგრესში და სენატში. ეხლა თუ სამივე პუნქტი შეასრულა ამ კაცმა ეხლა, მაშინ ვეღარ მოიგებენ იქ არჩევნები. ეხა ის ძიძახი მე მჭირდება ბევრი რესპუბლიკელი კონგრესში და სენატში, რომ ხო, რომ სენატი ანუ შუალედური არჩევნებში სენატი ჩემი იყოს, რომ ბიუჯეტში პრობლემა არ ქონდეს და კონგრესში ჩემი იყოს და კედელსაც ავაშენებ. ეს თუ შეასრულა, ანუ ეს სამი პუნქტიდან ორი მაინც თუ ამას შეასრულა და ორი რეალურად შეასრულა, ხო, ეხა ისრაელში ისე იერუსალიმში გადაიტანა, ანუ ეს ამბავი ახლო აღმოსავლეთში, ნუ ქურთებსაც პრაქტიკულად ეხმარებიან ძალიან. ნუ ხო, ქურთებზე მაგაზე ძალიან ვილაპარაკობენ. ხო, ძალიან ეხმარებიან, მინდა ვთქვა, ძალიან. და სამუშაო ადგილები შეესრულა. ანუ ის პრობლემა, რაც ამერიკელების მთავარი პრობლემა იყო, ეს ხალხი ვეღარ თვლიდა თავს აი ამ რაც პრინციპში საქართველოშიც არის, რა, რომ ადამიანი არარეალიზებულად თვლის თავს, რა. ამერიკაში ეს იყო ბოლო 8 წელი, რა. ესე იგი ჩამოსული უფრო რეალიზებულად თვლიდა თავს ემიგრანტი, ვიდრე ადგილობრივი ამერიკელი. ეს შეიცვალა რა, სამუშაო ადგილები გაჩნდა და იქ ანუ ამერიკაში ხათი 1000 დოლარი დაუბრუნდეს. 1000 დოლარი ყველა მიიღო, ყველა მუშა ადამიანმა მიიღო 1000 დოლარი. მე იქ ერთ-ერთ გამოსვლაში იყო, რომ ეკითხება, აი რაში დახარჯავ და აი მე შვილებში სტავლაში ხოლოს ხო? ანუ ის მითი რომ პუტინი ჩაერია მაგათ არჩევნებში და ამას შეიძლება იმპიჩმენტი მოყვეს ტრამპი, ეს მითი დანგრეულია? იმპიჩმენტი არა. არა, ეგ ეხა როგორ ეცეთ ჩვენთან მაგას სხვანაირად უყურებენ მასე. ამერიკელები არ ერებიან რუსეთის არჩევნებში? არ ვიცი. არ ვიცი. უკრაინაში არ ერებიან ამერიკელები? აი ყველა ქვეყანა ყველაში ერებია ხა ეგ? პრობლემა ის კი არა, რომ ჩაერია, რა ზემოქმედება გააკეთა ამაზეა საქმე და ლაპარაკი იყო რაზე, ლაპარაკი იყო იმაზე, რომ 13-მა გაცმა. ნუ ახლა ლაპარაკი ეგ დაუშვა პრიგოჟინი. რომელიც რომელსაც აბრალებენ, რომ ის ხარჯავდა თვეში 1.300.000 დოლარს Facebook-ში რეკლამაზე რაღაცა ყველა. ნუ გასაგებია. ეხლა კითხვა ასე ისმის, ეხლა როგორ შეიძლება სიტყვაზე მრავალ მილიარდიან ამერიკულ არჩევნებს და ასეთი დემოკრატიის კონე 13 ქვეყანა 13 ადამიანმა დაუშვათ რა ასეთი მიზერული 1.300.000. რა თქმა უნდა, ეს ამერიკა არის ლეგალური ლობირების ქვეყანა. მაგრამ რომელსაც ხშირად უწოდებენ ლეგალური კორუფციის ქვეყანა. მთელი მსოფლიო არის ჩასული ამერიკაში და ვინაიდან გადაწყვეტილებული ხდება. მაგასაც ხო ჯერ ვერ უშვებიან არაფერს. ხო, ხო, ჯერ ვერაფერს ვერ უშვებიან და ვისაც არ ეზარება, ყველა ლობირებს ყველაფერს. აბსოლუტოდ ინდუეთი ინდუელებიდან დაწყებული ჩინელებზე აღარაფერს ლაპარაკობ, რუსები, არაბები და ყველა. ხო, მაგრამ მაინც შებოჭილია ხო ასე თუ ისე? დღეს ჯერ შებოჭილია სენატით, იმიტომ რომ სენატში არა აქვს უმრავლესობა. აი ეხლა არის ძალიან ტრამპისთვის სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს, სენატში როგორ შემადგენლობა იქნება და ვინაიდან ასეთი მონაცემებია და არის საოცარი მობილიზაცია. ტრამპის მომხრეების ახლა მის კომენტარებს კითხულობ და ახავდა. ხო, ნახე გუშინ ის ძალიან. ეს მაგეთონ გაკეთდა რა, სეიპაკი. ეს გამომიგზავნა. აი ესეთი მართლა ასე დონეზეა. რაღაც კი არა, მე მგონი ჩვენ. ხო, ცოტა ჩვენზე განდავიდეთ, ანუ ესეთი კომენტარები არის აქტუალური ძირითადად, ანუ ჩვენთვის საწოლის ძალიან ნაცნობი ისინია ესეთი ინტონაციები. თუ სულ ჩვენ ხო სულ ხსნელებს და იმებს ვეძებთ და იქე აქ აი ეგ ნაცნობი ინტონაციები რაც სხვა ახლა რომ გითხრა რომელიმე ამერიკის პრეზიდენტის
თან მემარტებაში ეგეთ კომენტარი მე არ გამიგია მაგალითად. ხო არა, მეც არ გამიგია, ხო კლინტონი მეტყვა გამოგიგზავნა ან ვიღაცა ციტულზე. არა, თან ტრამპი ხა განსხვავდება აშკარად, ხარისხობრივად განსხვავდება ყველა პრეზიდენტი თქო, სხვა კაცია რა, სხვა კაცია რა. არა, თან თვითონ აბა კლინტონზე მონიკა ლევინსკი რევოლუცია მეტყვა გამომიგზავნა. კლინტონი მონიკა მარტა. გონდა ძალიან საინტერესოა. კაცი რევოლუცია რა თვითონ რა ტრამპი და ეხლა ეგრეთ ქვია მაგას მაგ მოძრაობას კონსერვატორული რევოლუცია, ესეც ესე ხო? კონსერვატორული მოძრაობა, კონსერვატორული რევოლუცია. ხო, მაგრამ აი თვითონ აი ეს მედიების თემა, რომელიც არის CNN-ები და ისინი, რომელიც CNN-ი ახლა CNN-ი გახდა რაღაცა უბედურება. ანუ გახდა, ხო? არა, ნუ უბედურებაა. გამარჯვინა. მართალია, გვარამია. არა, რუსთავი ორიც აღარაა უკვე CNN-ი, მინდა გითხრათ, CNN-ი არის რაღაცა საშინელება. აი, საშინელება. ეს ტრამპის დამსახურებაა. არა, ეს მანამდე სუ იყო CNN-ი უკვე საშინელება. ანუ ვერაფერს ვეღარ, აი არჩევნები, ინაუგურაციის დღეს, ტრამპის ინაუგურაციის დღეს გააკეთა CNN-მა ესეთი გადაცემა. ალბათ ახლა გაგახსენდება თქვენც აკაური, რომ რა მოხდება, აი ახლა რომ მოკლან ტრამპი, გადაცემა მიდიოდა. მოკლან პენსი, მოკლან კონგრესის თავმჯდომარე, მოდელირებული კონგრესი, მოკლან, მე იქ როგორ ეცით ამერიკაში, მე ხდება ესა ამათ რო დახოცავს მოკლედ ყველას, მე ხდება იქ სოფლის მეურნეობის მინისტრი, მე ფინანს, ყველა ესენი რომ მოკდნენ, მოკლედ ობამას აქვს თუ არა შანსი შეინარჩუნოს ხელისუფლება. ეს იყო სერიოზულად გაკეთებული ინაუგურაციის დღეს. აბა ტრამპი გამოდი, გიჟები არ არიანო ეხლა. ნორმალურები ჩაწოდებულია ჩვენი მოდელირებული ქრონიკაც და. არა, ეს ხო ერთი და იგივე, ერთი და იგივე CNN. რა თქმა უნდა, აბარაკი. დედა არის ეს. ფინანსური პოლიციის შეგზავნა პოლიტიკურ ოპონენტებთან. ეს ჩვენი მოგონილი კი არა, იმათი მოგონილი. ამერიკაში დაიწყო ეს პროცესი. აი პირველად რო შეიქმნა ეს Tea Party, ვინ და მათ დამფინანსებლებთან აგზავნიდნენ ფინანს IRS ფინანსურ პოლიციას იქაოს. ირანდანო აგერ მაგაზე ისაუბრა ძალიან ცლად ბრაიან ბრაუნი. ხო, ბრაიანმაც მოგვა ხო, მაგრამ ისრობილი ახლა მართლა უცნობია. ახლა ჩვენ რა გვაინტერესებს? სოსო, მე შენ როგორც ამ საქმის გუში ვაპირებდი ცხოვრების შენთან დარეკვას და ესე ვთქვათ ცოტა ინფორმაციის მიღებას. აი, იანკელი დაკავშირებით. ელჩთან დაკავშირებით, იანკელი მიდისო, ესეთი ინფორმაცია გამოვიდა. არა, არა ცუდი ეს. ხო, არ არის ცუდი, ძალიან კარგია, მაგრამ მოდისო ვიღაც რა ქვია, იმის მაკეინის გუნდიდანო ვიღაცას აგზავნიანო და რამდენად მართალია ხო არის? არა, არა, ეგ ეხა ნამდვილად ვერ გეტყვით, მართალია თუ არა მაგენ. თუმცა არა, გამორიცხული, იმიტომ რომ ეხა მაგრამ როგორ აეცით დაუღუპულოთ. არა, დაუღუპულოთ, არა მგონია რომ დაუღუპულოთ, ჩვენ უკვე არა, არ დაუღუპულოთ. ეხლა რატო, ეხლა გეტყვით რა. ჩვენი სახელმწიფოს ვი რომელ ჯგუფთანაც აქვს ურთიერთობა? იმას აგზავნებს ამბავში. ვინც მუშაობს იმ ჯგუფის წარმომადგენელი წარმოვა, რა თქმა უნდა, ელჩად. როდესაც ჩვენ მუშაობდით 2012 წლიდან პოდესტასთან, რომელიც იყო ჰილარი კლინტონის შემდეგ შტაბის უფროსი, აი ახლა არჩევნებში გამოგვიგზავნეს იანკელი. ეხლა როდესაც მუშაობ კომპანიასთან, რომელიც არის არიზონაში დაფუძნებული, უნებლივია გამოგიგზავნენ მაკეინის კაცს. აბა ვის გამოგიგზავნენ? ისინი აკეთებენ იმ კაცს ლობირებას იქ თავი, რომ ვისთანაც, ანუ ეს ესე ახლა ჩაოლებული ამბავი. ეს ცუდი და კარგზე კი არა აქ ლაბარაკი. რასაც უკვეთავ, იმას იღებ. რა რესტორანში რომ შედიხარ და შეუკვეთავ ახლა, რა ვიცი, შემწვარ თევზს, წვაცხო ვერ მოგიტანენ. ხო მოგიტანენ თევზს. ეს არის ძალიან ცუდია ჩვენი ხელისუფლებისთვის. ხელისუფლებას თვითონ უნდა ეს კაცი, ხელისუფლებას შეუკვეთა ეს კაცი და ცუდი რატო არის ხელისუფლება? ხელისუფლებისთვის კი არა ცუდად გამომივიდა. ხელისუფლებისთვის კი ქვეყნისთვის არის ცუდი რა. ჩვენი ქართულ ღირებულებებს რა, რაც გვინდა რომ გავიტანოთ. ჯონ მაკეინის ამბავი დამთავრებულია ამერიკაში ახლა. ხო და აი საინტერესო რა. ჯონ მაკეინის ამბავი და ჯონ მაკეინ ზანლიან იქ აღარ უყურებენ დადებით კონტექსტში. გასაკუთრებით ტრამპის ადმინისტრაცია. ძალიან ცუდად უყურებენ იქ, იმიტომ რომ მაკეინი აღარ წარმოადგენს ამერიკის სინდის დღეს, თუმცა ახლა ლიცი გრემი იყო ისრაელში ჩასული და დიდი ამბით მიერ შეხვდა მოძრაობის თავდაცვის მინისტრი ბიბი არჩეხვედრია, მე მგონი. მე მგონია რომ ტრამპის ადმინისტრაცია აგზავნიდა. არა, არა.
ტრამპის ადმინისტრაცია აგზავნის, რა თქმა უნდა, ელც, მაგრამ სოსო სწორედ თქვა რა, ამერიკა არის აი ამ ლობიზმის ქვეყანა, რა ყველაფერის ლობირება ხდება, აი ჭიქის ფორმის ლობირებაც კი ხდება, ვისაც დიდი ხელი აქვს, ისაკეთებს ლობირებას იმაზე, რომ ჭიქა იყოს დიდი და კარგად მოგიდოს და პატარა ხელიანები, მართლა ესე, ოღონდ მართლა ეს ისე კი არა, იქ მართლა ყველაფერზე ასანთის ღერი რამ ხელ ყველაფერზე ლობირებით ხდება. საერთოდ არიციანა ეს ამერიკა რა არის? ყველას მაგალი განხილვა. ამერიკა არის აი წარმო სულ მუშაობაშია, სულ შრომაშია, სულ აი ამ თვალსაზრისით სულ მუშაობა. მიდი, ყველა ასო, ყველა სიტყვა, ყველაფერი ხდება გადახდით. Вот если так, да, их коррупции, серьёзные чувлебеби, исети чувлебеби, რომლებიც ჩვენს ძალიან მოგწონს, ხო? მე პირადად ესეა, რომ იქაური ჩვილებები ძალიან მომწონს. მინდა რომ ახაც გავკეთოთ აი ეგეთივე ჩვილებები ვიხილო. შეიძლება რამენაირად რომ დაუშვათ, არ ვიცი მე, ან წერილი მივწეროთ, ან რაღაცა გავაკეთოთ ისეთი, რომ გამოგვიგზავნოთ ისეთი ადამიანი, რომელიც მაგათივე პასეულობებით მოვა იქ, ჩვენთან ჩამოვა. და იმ ცვლილებებს დაუშვათ, დაუჭერს მხარს, რაც იქ არის, ისეთივეს აქ. მაგას ვიძახი, აი ეს თუ შესაძლებელია თქო. მე ამ კითხვაზე ესე ვუპასუხობ, შესაძლებელი ყველაფერი არის საერთოდ ამერიკაში. მაგრამ ჩვენ განგებულობაში არ არის ეს სამწუხაროდ. შესაძლებელი ამერიკაში. ამერიკაში აბსოლუტურად ყველა ფსორს ის. ამერიკაში ყველაფერი შესაძლებელია. ხო, მივწეროთ, რომ ნახოთ, იქნებ გავჭრათ. საერთოდ იქ არის. იქ არის ესეთი სისტემა, რომელიც ძალიან რადია, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან მობილური. ძალიან მობილური. აი როგორ თქვა, ესეთი სისტემაა რა. ის მუდმივად ესე იგი. აი მობილურობის დამამტკიცებელს უბრალოდ ერთს მოყვები მაგალითს რა. მუამარ კადაფი ყველა მიცით, ხო? კი ბატონო. მუამარ კადაფი იყო ამერიკის პირველი მტერი, ხო? კი. აი ეს მუამარ კადაფი ამერიკის პირველი მტერი გახდა ამერიკის მთავარი პარტნიორი 2001 წლის 11 სექტემბრის მერე, ვიდრე 2008 წლამდე, სანამ აირჩიეს პრეზიდენტად ობამა. 2008 რა ფუნქციას ატარებდა? ეს ცნობილია, ეს სხვათაში ზობავონ გახსნა ეს ცენტრალურ სადაზვერვო სამართლოს არქივები და ერთი ამბავი მოყვა. ამერიკელები, როდესაც ავღანეთში იჭერდნენ ვინმე ტერორისტთან კავშირში მყოფ ადამიანს, თვითონ ხო ვერ აწამებდნენ, აძლევდნენ კადაფის. ის აწამებდა და ინფორმაციას იღებდა, სადმე მოხდარიყო ტერაქტი ამერიკაში და ძალიან ბევრი ტერაქტი, ასე ვთქვათ, ამითი გაიხსნა ამერიკაში. თუმცა თვითონ არ აწამებდნენ. ეს კადაფი, რომელიც იყო ტერორისტი, რომელიც თვითფრინავი ააფეთქა, ხო ეს ბრიტანული თვითფრინავი, რომელსაც მოკლა უნდოდათ, 200-ჯერ მოწამლა უნდოდათ. ანუ სარჩიმელი ასავით კარგად იცოდა ეგ საქმე. კი, კარგად იცოდა. ეს კაცი გახდა მოკავშირე ამერიკის. მაგრამ 2008 წლის შემდეგ, როდესაც ადმინისტრაცია შეიცვალა, ეს მთელი მობილური, ანუ გადაჯგუფება მოხდა ამერიკის ხელისუფლებაში, ეს კაცი გახდა ისე მტერი და მე როგორ დაასრულა, ყველა ვიცით, ხო? იქ მართლა ესეა. იქ ძალიან ასე ვქოთ უნდა გავყვე. უბრალოდ მთელი რაში მდგომარეობს მთელი ასე ვქოთ ამერიკასთან ურთიერთობის ჩემი აზრით, ხა მე უბრალოდ უნდა ამოიცნო რა ტენდენცია მიდის იქ. ხა ჩვენ ვერ ამოვიცნობთ ამ ტენდენციას, ჩვენ უნდა შევხედოთ იმ ქვეყნებს, რომლებიც ამერიკასთან ურთიერთობენ. აი მაგალითად, რა ვიცი, ისრაელი ურთიერთობს, რა ტენდენცია ისრაელში, აი როგორი იქცევიან, რა იქ ხო ძალიან მარტივია, ხა რო ჩამოვიდა ტრამპი ისრაელში, ნეთანიაჰუ წითელ ჰალსტუკში დახვდა და ცოლს წითელი ეცვა. ანუ ტენდენცია გასაგებია უკვე, რომ იქ მოდიან ეს წითლები რა, ანუ რესპუბლიკელები. ჩემთვის მე ესე დავინახე უკვე. როეას არ დახვედრო და აეროპორტში და იქვე დიდი მიღება არ გამოსთა, ესე იგი ფლატ ვერ აქვს ტრამპს საქმე კარგად. მე ესე ვიფიქრებდი. და ასე შემდეგ. იგივე თქვა დიდ ბრიტანეთში რა ხდება, როგორ ხდება ეს ბრექსიტის ამბავი. არა, ეხლა შეიძლება თქვი, რომ ნეტანიაჰუ და სოროსის დაფინანსების ამბავი, ხო, ეგ ტენდენციაა. აბა რა არის ეხლა? იგივე თქვა რა გონიათ? უნგრეთი ეხლა არის. უნგრეთი ანგრევს ევროკავშირის შიგნიდან. რატო? სოროსის გამო. უნგრეთში სამჯერ იყო ნეთანიაჰუ ჩასული მანამდე. მანამდე იყო, სანამ ეს ამბავი უნგრეთში დაიწყო, მოგვიანებით ისრაელის პრემიერ-მინისტრი იყო სამჯერ ჩასული. და პოლონეთში რა ხდება?
პოლონეთში უზრუნველყოფა ხდება. ერთი მხრივ აქედან ევროკავშირი, მეორე მხრივ აქედან ისრაელი, თითქმის დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტამდეა საქმე ისრაელსა და პოლონეთს შორის. ორი ფაშისტი იქ ეგრე მარტივად არ არის საქმე. ანუ რაღაცეები, რასაც ვერაკეთებ, მოკლედ შენ ღიად, შეიძლება ამ შემთხვევაში რაღაცა ისიგი მოლაპარაკებები სხვას ანუ ყველაფერი შენ კი არ უნდა გააკეთო. სხვასაც შეგიძლია გააკეთებინო, რა თქმა უნდა, დიალის, ანუ ტრამპი როგორც იძახის რა ამ ხელშეკრულების საფუძველზე. ხელშეკრულების საფუძველზე კარგია. ანუ მაგრამ ახლა შეთანხმებაშია რომ სოსომ კარგი მაგალითი მოიტანა. ერთზოთ რა დაემართა იგივე კადაფის. ხო? ანუ ეს ამერიკელების საქმე საკეთებდა და მაგისთვის მოკლეს ხო? ხო, იმიტომ რომ ბოლომდე გაუგებრობაში იყო რა ვერაფერ ანუ საერთოდ რა ნიშნულობა რას აქვს რომ კრიტიკული ნიშნულობა აქვს ადმინისტრაციოს თუ არა დაუშვი ადმინისტრა ახალ ტენდენციებს ჩვენაერ ტიპის ქვეყნები უნდა ადევნებდნენ ძალიან ყურადღებით თვალყურს. ეხლა ჩვენ საკმაოდ სპეციფიკურ მდგომარეობაში აღმოჩნდა რა ერთის თქვი იმის გამო რომ დაუშვათ როდესაც მიხეილ სააკაშვილი ჩამო გადააყენეს. მიხეილ სააკაშვილის გადაყენება არავის არ უნდოდა. ანუ ამერიკელებს თვითონ იმ პირობებში მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების სააკაშვილზე მე აი სოსრო შეიძლება ერთი რაღაცა მინდა თქვა ძალიან ხო არ უნდოდათ. და მთელი 5 წელი დალაგებას მოუნდა ქართული ოცნება იმისას რომ არ ჩამოეგდოთ. ვისთან? იმ არსებულ ადმინისტრაციასთან. ის ადმინისტრაცია ხო დღეს აღარ არის. ხო და ის ადმინისტრაცია რო აღარ არის დღეს, ის მოდი ესე ვთქვათ, ვალდებულებები კი არა, ის გარკვეული კონტრიბუცია, რომელიც იმ ადმინისტრაციამ აქედან ესე იგი მიიღო. ეს ხო დარჩა? ხო ეს დარჩა, ანუ ეს პოლიტიკური ინერცია ხო დარჩა? გარდა ამისა კადრები დარჩნენ იმათი. გარდა ამისა პოლიტიკური გავლენები დარჩა იმათი. შესაბამისად, რომელსაც ძალიან უჭირს გადაწყობა დაუშვათ ახალ რელსზე. შესაბამისად, ეს ისეთი ტიპის წინააღმდეგობაა, რომ აი ძალიან ცუდი რაღაცა მენეჯნა, მე მაგალითად 3 დღის წინ იყო ბრეიდბარტი, ხე იცით ყველა, ხო, რაცა ბრეიდბარტი არის ტრამპის, ნუ აი რა ვიცი, რუპორი. არის ეს საინფორმაციო საშუალება დაფუძნებული ენდრიუ ბრეიდბარტის მიერ, ეს თვითონ ეს ჟურნალისტი მოკვდა. მე ბენანი იყო, სტივ ბენანი იყო ტრამპის ასეთი სტივ მისი ხელმძღვანელი, ეხა აღარ არის ბენანი ძალიან მარჯვნივ წავიდა და ნუ აღარ არის ბრეიდბარტი. რადიკალდა ასე ვთქვათ. მაგრამ ბრეიდბარტი წარმოადგენს, ახლა როგორ გითხრათ, რა აი, რა ვიცი, ახლა საქართველოში რა შევადგენ, რომ არ არის ეგეთი მედია. აი ეს რო იყო. აი ჩვენ. ხო. აი ეს რო იყო, რა თავის დროზე მეცხრე არხი რო იყო. აი ბრეიდბარტი არის მეცხრე არხი. ხელოსანია. იმ დროს ბიძინა, როდესაც მოდიოდა. აი მეცხრე არხი. ბრეიდბარტი დაიბეშდა, აი ხა 3 დღის წინ მიხეილ სააკაშვილის სტატია. რო ანტი პუტინი ესე იგი, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი როგორ გააძევეს უკრაინიდან? ეს რა საშინელება იყო? რომ ეს კორუფციას ებრძვის უკრაინას. მე მენიშნა ის, რომ ეს დაიბეჭდა ბრეიდბარტში, თორე ეს რო დაბეჭდილიყო ვაშინგტონ პოსტში, ნიუ-იორკ ტაიმსში, საერთოდ არ მივახციოდი ყურადღება. ხო, ტრადიციული ლიბერალური მასში რო დაბეჭდილიყო. ეს რო დაბეჭდილიყო, რა ვიცი მე, რა ვიცი, ხურიტამ არ ვიცი, რა ნებისმიერ სხვა ადგილ ბრეიდბარტში. ესე იგი, ვიღაცამ აქ მნიშვნელოვანი არის რომ ვიღაცამ უკვე ხო და მთავარი ეს სტატია თავდებოდა ამთავრა ავტორმა დაამთავრა ესე ეს ადამიანიო არის ის ადამიანიო რომელმაც უკრაინაში მაშინ ჩამოაყალიბა სახალხო მოძრაობა როდესაც ტრამპი გახდა პრეზიდენტიო. ანუ ეს კაცი უკვე ვიღაცამ ამერიკაში ბრეიდბარტში დაწერა რომ ტრამპისტიაო. ანუ მიშაზე წერენ რა. ანუ მიშა ეხა ტრამპისტი როგორა? მიშა არის აი თავიდან ბოლომდე ასე ვთქვათ ლიბერალი, თავის ყველაფრით, თავის პირდაპირ კავშირებით დემოკრატებთან, მაგრამ გადაითამაშა. გადაითამაშა. ხო იყო. არა, ეს ძალიან ცუდი, რაც ბოლომდე აწყობს. ძალიან ცუდი კონდიცია ჩვენთვის ეს. ეს ნიშნავს, რომ აი აი წარმოიდგინე, იქ რასელია კონგრესმენი, რომელმაც კანონი შეიტანა, თქვა იქ, რომელმაც საქართველოს იქ ფრონტერას პრობლემებია, რაღაცეები, ნავთობი, რაღაცა და ამ დროს ამას ბრეიდბარტი ემატება. ეს უკვე მთელი
ასე ვთქვათ, ასე როგორც საერთოდ ანეკდოტის არის, ბუდეა რა. ბუდეა, ბუდეა. სამი სპილო როა, ესე იგი ბუდეა ხო, რაღაცა შეა საქმე. ეს ძალიან მისახედია ეს ამბავი. ეხლა ჩვენ ვერ მივხედავთ სამწუხაროდ, მაგრამ ვინსა უნდა მიხედოს, აი ამას უნდა მიხედოს. რატომ დაიბეჭდა ბრეიტბარტში? ეს შეგანდა ვინმე მიცის ახლა ბრეიტბარტში რომ დაიბეჭდა და ჩემს და დაუშვათ აქ ვინც ვარ? რატო რა ხდება ეს ორი და რა ტენდენციის გამოხატულება არის? რა ტენდენციის გამოხატულება და მიშა აქეთ რა? რაც არა, მიშას მიშა კიდე ცალკე თემა არის. ტენდენცია არის სწორედ ის რომ დაუშვათ ბრეიტბარტი ამ შემთხვევაში რუბორი ანუ ეს რომ გამოხატავს გარკვეული გარკვეულია პოლიტიკური ელიტის შეხედულებას გამოხატავს ის. ანუ ეგ უკვე ჩამოყალიბებული არის აზრი გარკვეული აგაურობაზე. ჩამოყალიბების პროცესშია. პროცესშია რომ ანუ ეს მარცხნივარია. პოზიციონირება ხომ უნდა გააკეთონ იგივე დაუშვა რაც ამ პატარა ქვეყანა იყოს ახლა მაინც რეგიონის ცენტრალური ქვეყანა საქართველოს პლატონიშნული ქვეყანა წარ არის. პოზიციონირება ხომ უნდა გააკეთონ. ანუ პოზიციონირება როგორ ხდება? როგორ ხდება და დაუშვათ იმ კავშირების, იმ ურთიერთობების, იმ ხაზის მიხედვით, რომელსაც ატარებს ეს ქვეყანა. ხო და ახლა ჩვენ ამ იმიტომ ვამბობდი სპეციფიკურ მდგომარეობაში აღმოჩნდით იმიტომ კლიენტ ფაქტურად კლინტონის კლიენტ დემოკრატების იმაზე იყო გადართული. რაცა უნდა ანუ მთელი 5 წელი ფაქტურად იმათ ობამას ადმინისტრაციის მოსყიდვას არ დავარქვევდი, მაგრამ ნუ მოთაფლავაზე იყო რა, მოთაფლა რომ რაღაცნაირად გაეკეთებინა, რომ არ მომხდარიყო აქ რევოლუცია, ხო, რითიც იმ უკრებოდნენ განუწყვეტლივ. ხო გვახსოვს? კი. ჩამოგაგდეთ, ჩამოგაგდეთ. და ახლა, როდესაც ტრამპის ადმინისტრაცია მოვიდა, ესე იგი აღმოჩნდით, აი ესე თამაშგარე მდგომარეობაში აღმოჩნდა რა. უბრალოდ დაპირისპირებული მდგომარეობაში, მთელი სისტემა. აქედან გამომდინარე, ძალიან სახიფათო სიგნალია, რატო? რომ ფაქტობრივად ეს ნიშნავს იმას, რომ ახლა როცა მიშაზე ლაპარაკობენ ამას. ანუ ბრეიტბარტი ახლა ჩვენ რა ახლა ძალიან ჩვენ გეუბნები და ბულუჩენ გაიგონეო. ეგ სიტუაცია ხო უბრალოდ ბრეიტბარტი არის ახლა მართლა სერიოზული საინფორმაციო საშუალება. ეს არის საინფორმაციო საშუალება, რომელიც ერთადერთ პირდაპირ თავს და ჩვენ ხა ვადევნით ახლა მე და სოსო ზივერ და სულ მაგას ზივერ და ახლა ღამეებს ვათენებ მაგას უყურებს სულ რატო როგ ვინ გამოდის რა რა ხალხ ახლა ამ ჯერ მარტო დაიწერა თქვენი NBA ხო ჯერ მარტო დაიწერა სტატია ეს სტატია დაიწერა მე ძალიან აი რა ხდება როგორ გოდი ეს ნიშნავს რომ ეს არის გარკვეული სიგნალი ჩემი აზრით ხო რაღაცა მიხედეთ ამ საქმეს ვისეუბნებია ეხა მე რო არ მეუბნებია სოსო ალბათ მე მგონი მაგ გაცილებით მარტივად და საქმე ხდები მე არ მეუბნებიან რა არ ჩვენ გეუბნებიან ხო ჩვენ არა ვართ ეხა აქ მოთამაშეები ხო და აი ვისეუბნებია ვიშა კონსერვატორი ხდება გახდება არა ვიშას რა არის ცი მიშას შეიძლება რომ შეცვლიან, აი ეს ჩანაცვლებენ, სხვა მიშას დაგისვავენ, იმაზე დაწერენ, ანუ აქ ტენდენციაზე არის ლაპარაკი. ხო, სისტემა, სოციალური სისტემა მიდაიცი. მან რა მოხდა ახლა? ჩვენ ხო გვიყენებენ საქართველოს. ქართულ ხალხს და მთელ ამ ჩვენს შინაგან ბუნებას იყენებენ ექსპერიმენტის მინდურად თუ საშუალება თუ რაც ქვია. ოღონდ ლაბორატორია დავა. ნუ დავარქვათ ამას ლაბორატორია. ჯერ ხო რუსეთის სანგრებად გვიყენებენ. მოსინჯეს, აღმოაჩინეს, რომ თურმე 4000 მაგაცმა შეიძლება მთელი არმია გააჩეროს რამოდენიმე დღე, სანამდვე აწამალი ყოფნის და უფრო მეტი რო ხონდა შეიძლება მოიგონ კიდეც. ეს აღმოაჩინეს. მეორე რაც აღმოაჩინეს, რომ შეიძლება თავზე მოახვიო კოჰაბიტაცია და რაც მოიხვიოს. აი ეგა ახლა ჩემთვის შენ რაცა თქვი. ეგეთი პუბლიკაცია გამოქვეყნება ესეთი მიდგომა, ეს არის იქაური კოჰაბიტაცია. კოჰაბიტაციის დასაწყისი. ანუ ეს ხალხმა სწრაფად დაიწყეს ფერიცვალება, გაწითლება, იმათ მხარეს გადასვლა და ამათმა ხო თავიანთი აქტიურობა გააქტიურდნენ და თქვენ აი ჩვენ მოვაგვარებთ საქმეს იქ აქტიური კაცი ყავს. თან ახლა უყურე როგორა მეშერა სანამ უკრაინაში იყო, ახლა მან უკრაინას ძალიან მნიშვნელოვანია რა. უკრაინაში ძირითადად უკრაინა არის დემოკრატების განგებულობაში, ასე ვთქვით, იმიტომ რომ ბაიდენის შვილი არის ნავთობის ხელმძღვანელი უკრაინის. ანუ უკრაინის ნავთობის კორპორაცია ქვია თუ რაღაცა. უკრაინავთა რა. ჯანდაბადოზენა მაგის ხელმძღვანელი არის შვილი. ვიცე-პრეზიდენტის ყოფილი შვილი.
რომელიც ახლა იძახის პრეზიდენტად უნდა წარმოაჩინოს თავისთავად 2020 წელს. Ну, მაგას ტრამპი გაუთავებს, მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ახლა პრეზიდენტობის კანდიდატი ახლა ამერიკაში არაა პატარა კაცი. იმიშვილი უკრაინაში. ეხლა ნახე მიშა. მიშას გაუკეთეს დეპორტი და ამით გადაარჩინეს. მიშა იყო პირდაპირ მიბმული დემოკრატებთან. ურყევი ჯაჭვით. კი. ეხლა ვიღაცამ ჩაჭრა ეს ჯაჭვი. სვარკა ქართულად როგორ არ ვიცი, აი აპარატით. ჩაჭრა ეს ჯაჭვი და არ არის მიშა დემოკრატი. გააგდეს. ბაიდენის შვილმა გააგდებინა, თორე აბა ეხა ბაიდენის შვილის გარეშე მიშას ვინ გააგდებდა? არ არის ეს კაცი დემოკრატი. არ არის. აბა ვინ არის დემოკრატი? აბა ვინაა მან დემოკრატი? აბა ვინ არის დემოკრატი? აბა გადარიცხვები ვნახოთ. აბა ეხო მარტივია. ლენინტონის ფონდი დღეს არის under investigation, ანუ გამოძიების ქვეშ ფედერალური იუსტიციის სამინისტროს მიერ. რაღაცა პატარა საქმეზე ეს დაწყებული ეს გამოძიება. კანონიერად ურიცხავდა თუ არა სახელმწიფო დეპარტამენტი კლინტონების ფონდს ფულს. მაგრამ აქ საქმე იმაში იყო, ამ მოტივით შეგირა მთელი ფინანსური დოკუმენტები შეამოწმა. ყველა გადარიცხვა კლინტონ ფაუნდეიშენში ღია ხდება გამოძიებისთვის. მათ შორის ჩვენიც ახლა. არა, არ ჩვენ თუ არსებობს, რა თქმა უნდა. რისი დამატება მინდა იცი. ხო არ ვიცით არსებობს, მაგრამ თუ არსებობს, ეს ნობილია და როდესაც ეს ინახება ეს გადარიცხვები. მიშა არ არის ხო? მიშა ხარ არ არის. მიშა უკაცრავად დავიდე ხო? გააგდო, აი გააგდეს. მიშას გული არ გადაურიცხა და ვიდა დაურიცხა. დაგაკეთე. ვინ უჭერდა ხარს? ჰო. არ ვიცი, ვინმე თუ უჭერდა, არ ვიცი ხე, მაგრამ არა, კარგი თუ უჭერდა სხვა შეჭერდა. სოსო, რა მენიშნებ ახლა მე მეორე ნაწილი ვეღარ მივიყვანე ბოლომდე. მე უნდა შევხედო იქაური ამერიკული სიტუაციით. აი იმ ხალხისა ვინ ძალაუფლებას დაკარგა, ესა იმათი ფანდი არის, ესა და რას მეტყოლებს შემთთვის ახლა ასეთი მიდგომა. მიშას კანონში შეყვანა და გამოყოფა იქედა, რომ არ ეს ფაშისტი კი არ არის. არამედ ეს არის ჩვეულებრივი დემოკრატი და კარგი კაცი, რომელიც იბრძვის სიკეთისთვის მთელი ამხელა ხალხისთვის. საკუთარად ქვეყანაში კი აღარ არის უკვე, აი სხვა ქვეყანაშიაც არის. ეს არის ფანდი იმისთვის, რომ საკუთარი თავი დაიცვან ამერიკაში და ამოეფარონ უკან კოჰაბიტაცია გააკეთონ ტრამპის ფრთასთან. ეს რას ნიშნავს ჩემთვის, იცი? ჩვენთვის ეს ნიშნავს, რომ იმათ მაგიარეს, რომ ტრამპი 4 წლით არ არის მოსული. რა თქმა უნდა. არამედ მოსულია 12 წლით, რასაც კი ნებას აძლევს ამერიკის კონსტიტუცია, აირჩიონ იქ პრეზიდენტი. 2020 წელს, რომ ახლა ტრამპი მოიგებს არჩევნებს, თუ ანუ ფიზიკურად ფორმაში იყო. შედელი გამოსვლის და იმის წინა გამოსვლის. შედელი გამოსვლა იყო ეპოქალური გამოსვლა. თან რა არის ეს კაცი მართლა აყავს ეს მასა რა. ყველაფერს იყენებს თავის სასარგებლოდ. ყველაფერს იყენებს თავის. ესე იგი ხალხი დახოცეს იმაში ბავშვები ფლორიდაში. ხო. ესეც კი გამოიყენა მასალებს უნდა იარაღი ეს საშუალებაო რომ დაიცვა იარაღი არ უთქვე იმას სხვანაირად თქვა იმას არ უთქვე ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება რომ დაიცვას ეს CNN-მა გადააკეთა მე ეგრე მაგრამ თქვა რომ უნდა მივცეთ საშუალება დაიცვან ბავშვები აბა როგორო ეხლა ვიღაც გიჟებს შეუليათ იარაღი იყიდონო და ანუ ყველაფერს თავისას ყველაფერს ვიღაცა ქალმა უჩივლა აი რა მაგარი ვიყავიო ესე იგი აი შემედლიო ანუ ყველაფერს თავისას აღგებლოთ იყენს ყველაფერს რა მაგრამ რეიტინგი აი ეს ვერ გამოიყენა თავისასარგებლოდ ერთადერთი ჩეინის ამბავი. აა ჯერ კორეაში მაგრად ჯერ ხო, მაგრამ ეს ჩრდილოეთ კორეასაც თავისასარგებლოდ იყენებს და მე გეტყვი რატო? ჩინეთი მოებრუნა. თელი ბიზნესი ამერიკული იყო ჩინეთში წასული. აი კიმ ჩენ ინის პრობლემის არსებობით გამოაქცევა იქეთა ხალხი. გამოაქცევა მთელი ბიზნესი ამერიკაში. გასტაბა რა ასე, ეგრო გამოიყენა, ეგრე არაფერი არ გამოიყენები. ეგრო გამოიყენა, ეგრე არ გამოიყენები. ფენომენალური შედეგი. მთელი ბიზნესი წამოვიდა უკან ამერიკაში, რას თქმა უნდა. პრეზიდენტს არ თქმია. ფენომენალური შედეგი არა, აგრე არ არის ესო. აბსოლუტურად ფენომენალური შედეგია ხო? თუ ესე გაგზელდა ეს არ ვიცი ეს მართლა საოცარი ის არის მაგრამ რაღაც უნდა გლობალიზმი ისედაც გახდება და ახლა ეს ისა რაში ახლა ჩვენ იმას მოზე მოტრიალდეთ ისევე
ახლა ეს რაზეც სოსონი ლაპარაკა სააკაშვილის საკითხზე. ეს ძალიან სრულ სააკაშვილიზე კი არ ეხება და სააკაშვილის რეანიმაციას. ეს უფრო ეხება საქართველოს ახლანდელ მთავრობას. ანუ ჩვენ ახლა თუ ეგეთი თუ ზომები არ იქნება გატარებული ეს ძალიან ანუ ეს სააკაშვილის სტატია თვითონ სააკაშვილის პრობლემა არა მართალია სოსო. აქ არის პრობლემა სიმპტომი, რაღაცა ნიშანი, აი, გამოჩნდა ასე რომ გამონახავი. რა შედეგი მოიტანა? ბავშვოთ ამერიკის ახალ ადმინისტრაციასთან სიტუაციის დაულაგებლობამ, რა შედეგი მოუტანა იგივე ლივიის დიქტატორს ბატონ კადაფის, ხო? 2008. ორი მე მივხედავთ იმზე თანამშრომლობდა, ხო, ის თან. ხო, როცა ეს მოხდა, მოხდა ცვლილება რაღაც მოხდა. ახლა აქ ჩვენ ვართ ძალიან ეს სპეციფიკურ სიტუაციაში, იმიტომ რომ ზოგადად გეოპოლიტიკური სიცვლება. გარემო იცვლება რა. მაგალითად ახლა დღეს ვისაუბრეთ იმაზე. მაგალითად რუსეთის პოლიტიკა ისე უკვე ისე ერთმნიშვნელოვნად ორიენტირებული ამ რუსულ-სომხურ ალიანსზე აღარ არის. რა ძალიან სპეციფიკურ სიტუაციებს ქმნის რეგიონში. მაგალითად ის რომ სამკუთხედი შეიქმნა ერთგვარი რუსეთს, თურქეთს და ირანს შორის ეს საერთო ცვლის ყოველგვარ იმას რა ქვია, გათვლებს, გეოპოლიტიკურ გათვლებს, ადრე თუ იყო ლაპარაკი იმას საერთოდ, ადრე თუ იყო ლაპარაკი დაუშვათ მოსკოვი თეირანის ხაზე, ხაზზე, ხო? თეირანის გეოპოლიტიკურ კავშირზე. ეხლა ამაში ეს მოხდა, ესე მოსკოვი თეირანი ანკარა. ესეც სამკუთხედი შეიკრა და ვისაუბრეთ ჩვენ იმის შესახებ, რომ ეს სამკუთხედი შეიკრა ზუსტად იმ სტრატეგიის საწინააღმდეგოდ, რომელსაც ახორციელებს შეერთებული შტატები და მისი მოკავშირე ისრაელი. ანუ აი ეს გეოპოლიტიკური ქოფაკები, ესე ვთქვათ, რუსეთი, თურქეთი და ირანი, რომელიც მუდმივად ომობდნენ ერთმანეთში და უთვალავი ომი აქვთ, ესე იგი დიდი და პატარა ერთმანეთში გადატანილი ბოლო საუკუნეების მანძილზე, ეს რაღაცნაირად გაერთიანდნენ აი ამ საერთო საფრთხის წინააღმდეგ. რა არის ახლა საერთო საფრთხე? საერთო საფრთხე არის აი ის ახლო აღმოსავლეთის გადაფორმატების გეგმა, რომელიც ყველასთვის ცნობილია, ანუ რაც ასახულია რალფ პეტერსის რუკაზე იგივე. კერძოდ იგულისხმება აქ აი ესეთი ხაზი, ქურთის დიდი ქურთისტანი, რომელიც მოიცავს ძალიან დიდ ტერიტორიებს, აღნიშნავს 4 ქვეყნის ტერიტორიებს, 4 ქვეყნის ნაწილებს, ესე იგი. და ამოდის ბათუმამდე, ბაჭარამდე, ისი გამგეგმის მიხედვით. და დიდი აზერბაიჯანი, ეს რა თქმა უნდა ირანის ხარჯზე კეთდება, ანუ ქურთისტანს ირანს სილდება, სამხრეთ აზერბაიჯანი სილდება თავრიზიანა ირანს, ვიკიდე ბელუჯისტანი და ისა რა ქვია, ბელუჯისტანი სილდება იქა ირანს. ქურთისტანი, ბელუჯისტანი, აზერბაიჯანი, ანუ სამი ნაწილი დიდი და ჩება ის საერთოდ გაურკვეველი მასში ძალიან სუსტდება. თურქეთს სამხრეთის ტერიტორიები ცილდება, ერაყია, ერაყში უკვე ავტონომია გამოცხადებულია და სირიაში რა პროცესის მიმდინარეობს ხედავ. ანუ იქ თურქეთი იბრძვის ფაქტურად თავისი აი არსებობისათვის ამ ფორმით, იმიტომ რომ თუ ეს ესე მოხდა თურქეთი ვერ გააგრძელებს იმ ფორმით არსებობას, როგორც ხო, შესაბამისად საქართველოს ამ გეოპოლიტიკურ ამ რუკაზე, საო პეტერსის რუკაზე და ამერიკის სტრატეგიაზე ლაპარაკობ ახლო აღმოსავლეთში და ამ სამკუთხედის შექმნის სპეციფიკაზე, რატო შეიქმნა სამკუთხედი, რატო თანამშრომლობენ, რატო თანამშრომლობს სამი რეგიონალური დიდი ქოფაკი, რუსეთი, ირანი და თურქეთი. ხოდა იმაზე ვსაუბრობ. ხო და საქართველოს ხათაშორის ამ რუკაზე ერთ-ერთი ის არის ჯაჭვი. ერთ-ერთი ჯაჭვია. რა ჯაჭვია ახლა ეს? რა ჯაჭვია? ისრაელი, ანუ საერო სახელმწიფოები, რომლებიც იქნებიან დასავლეთზე დამოკიდებული და მათი მოკავშირეები. ისრაელი, ხო ისრაელი თვითონ აქტორია. ქურთისტანი, დიდი ქურთისტანი, საქართველო და აზერბაიჯანი. აი ეს და ეს აი ესეთი, ხო. აი ეს სპეციფიკა, აქედან გამომდინარე, გასაგებია, რომ საქართველოს შეიძლება კვლავ მოექცეს ესე ვთქვათ, აი გეოპოლიტიკურ დაძაბულობის ახალ
ტალღაზეა. ალბეთ. ყველა ვერენჩი რაღაცა მოხდება. აკინა გამომდინარე რაღაცა რომ შენ რომ არ კონდეს თავარ პაკისტანი პაკისტან ჩვენ არ ვსაუბროთ საერთოდ პაკისტანზე. ეს არის ქვეყანა, რომელიც იყო ამერიკა პრაქტიკულად. რა თქმა უნდა, ამერიკა 2000-ის ატომურ ყველა ეს იყო ამერიკა. აი ხა დამთავრდა. მთლიანად დამთავრდა, შეუწყდა დახმარება ამერიკის. კი. მთლიანად შეუწყდა დახმარება. 30 მილიარდი დან დახმარება. ტრამპმა შეუწყდა. მთლიანად. 30 მილიარდიანი დახმარება. 30 მილიარდი. ზრაზია საუბარია, ცი რომ ეს ჩათვალე რომ აი როგორც ავღანეთი არის ახლა ვთქვათ იქ არიცი, რა ხდება? იგივე ხდება პაკისტანში, უბრალოდ არ არის ხა გაცხადებული ჯერ ეს. აი როგორც თურქეთში ახლა ვითომ პრეზიდენტი ერდოღანია და იქ ვითომ პარლამენტი ყავს და ვითომ რაღაცა ხო არის ახლა ჩვენ ვიცით რომ ვითომ არის ახლა იქ. სიმბოლოში ხო ეს არ არის, იქ ხო უკვე კლანური მართველობა რა უბედურება ხდება თურქეთში ხო? თურქეთში ახლა 100,000 კაცი დაჭერილია რას ლაპარაკობთ? 100,000 კაცი ზიის ახლა. იმ 100,000 კაცი და როდის გამოვარდება ციხიდან ვინმე? ერთი პატარა ნაფერწკალია. თან ვიღაზი ჩვენერი ხალხი არა დაჭერილი, სამხედროებია დაჭერილი გენერლები. ერთი უნდა აი პატარა. რომელსაც პირობა აქვს დადებული რომ დაარეგულირებენ თურქეთის საფავს. რა თქმა უნდა. თაიცისტური სახელმწიფო იყო ეს ადრე, ესე იგი, ახლა რა მოხდა? სწორს ამბობს აბსოლუტურად სოსო რომ ესე იგი თურქეთში ახლა არის აი როგორ გითხრა? ე კლანური აბსოლუტ იქ არის უბედურება, აი ჩვენ თავი ხო ხედრი უნდა ჩასის ხდება. არ ჩანს ეს. კი, კაცო, იქ არის უბედურება. და აი გიულენის ფაქტორი რა არის? გიულენი არც არასოდეს არ იყო ფაქტორი. გიულენი იყო აი როგორ გითხრა, ერთ-ერთი სპონსორი ერდოღანის თავის დროზე. ეს ადამიანი ერდოღანმა გამოიყვანა გიულენი. არასოდეს გიულენი თვითონ პრობლემა არა. ერდოღანს უბრალოდ მოუვიდა გაორება პიროვნების, როგორც ყველა აი ავტორიტარულ, ასე ვთქვათ, მართულობაში გადასულ ადამიანს ეწღა პიროვნების გაორება. ერთ ხრივ მას უნდა ყოფილიყო ისლამური ლიდერი და ერთ ხრივ უნდა პანთურქული ლიდერი ყოფილიყო. ეხლა და პანთურქული ლიდერი და ისლამური ლიდერი ვერ არის ერთად რა. ეხლა ბოზგურტებს მაგალითად არ უყვართ ქურთები, იმიტომ რომ ისინი არიან ქურთები. ხოლო როგორც ისლამურ ლიდერს ერდოღანს უნდა უყვარდეს ქურთები, იმიტომ რომ ქურთები მუსლიმები არიან. ანუ ხვდები ეს მომენტ. შეიძლება არ უყვარდეს შიიტები, მაგრამ ანუ როგორც ისლამურ ლიდერს არ უნდა უყვარდეს შიიტები, მაგრამ როგორც ანთურქს უნდა უყვარდეს თურქი შიიტები. ირანში ნახევარი აზერბაიჯანელები ცხოვრობენ, შიიტები არიან, მაგრამ აზერბაიჯანელები არიან თურქები ანუ. ანუ ხვდები რა შეიძლება საქმე და ეს გაორება რო დაეწყო ეს პანთურქი ვარ, თან არა ვარ თურქი, თან ისლამელი ვარ, თან ისა ვარ, ჩოლოგია. ხო, რო დაეწყო ესე უკვე ხა იქ ვინც მას მართავდა და აფინანსებდა, ასე ვთქვა ტიპიკრეს ეს რაღაცა თან იქ ავადმყოფობა დაერთო, ხო, ონკოლოგიური ავადმყოფობა აქვს და ეს ყველაფერი და ნუ რა ჩავანაცვლოთო ეს კაციო ალბათ იფიქრეს. ეხა უბრალოდ იქ მიდის საუბარი ვისით ჩაანაცვლო. არა, ჯერ მაგიშანაცოს ბერდოგანი ისეთი ტიპის კატეგორიის ლიდერებს განეკუთვნება, რომლებიც ახსენენ დიდებას და ამ დიდებიანა მერე ჩააქცევენ ხოლმე თავის ქვეყანას. ხო. ჩაიყოლებენ ხოლმე, ვინ ისეთი ტიპის მართველია ეს? ჰიტლერის არ იყოს, ხო? ხო, ნუ ჰიტლერი კიდე სხვა. ხო, ნუ დაახლო კარგი რა, მაგას ნუ სხვადასხვა, მაგრამ ეგეთი ტიპის ლიდერია ახლა და ერდოგანი ახლა უნდა ვიცოდეთ რა ტიპი. აა, ონკოლოგიური ავადმყოფია, ეს გაგვიცოდეთ. ონკოლოგიური ავადმყოფი რაც თავი მახსოვს, სულ მახსოვს, მაგრამ იმის სულ ონკოლოგიური ავადმყოფია, მაგრამ არა მართლავად ახლა ორი ადონი ერდოგანი აგერ აქტიურობს, ხო? ახლა ის თან რელიგიური ადამიანია ამავე დროს. ხო, ხა ის სწორი თქო, დაყოფილი აქვს ეს პანთურქული და იყენებს კიდევაც ამას. ის თვითონ არის ნაქშმანდის ორდენის წევრი, ნაქშმანდის ორდენის ის არის წარმომადგენელი, ბარზანისთან იყო ჩასული. ბარზანიც ის არის ერაყის კურთისტანის. ანუ პანთურქი ერთხრივ არის პანთურქი და მეორე მხრივ არის პანისლავი. ეხა ეს შეუთანცუფი. ხო, თან სუფიური ორდენის, ნაქშმანდის ორდენის წევრია. ის იყო ჩასული ბარზანისთან და ბარზანი, ესე იგი, მაგ ორდენის იერარქიის მიხედვით მასზე მაღლა დგას. ის აი ეს სად ვასტოკ ძელა ტონკა. ძალიან სპეციფიკური საკითხია და როდესაც ის ცდილობდა და ახლა გასაგებია, რომ ის ახლა თურქეთის სახელმწიფო მოღვაწეა. მიუხედავად მის წარმომავლობისა, ის არის თურქი პატრიოტი, თურქი ნაციონალისტი. ახლა პირველ რიგში მისთვის რა თქმა უნდა თურქული ნაციონალიზმია. ყველაფერი ამას ექვემდებარება ერდოგანის
და თურქეთი თავისთავად არის გადაუწყვეტელი პრობლემების წინაშე დგას. ჯერ კიდე ათათურქმა ესეთი რამ თქვა რომ არ შეეცადოთ აღადგინოთ თურქეთის იმპერია, ვინაიდან ეს თურქეთს დაიყვანს, თურქეთს გაანადგურებს. რატო თქვა ახლა ეს? იმიტომ რომ თურქეთი სახელმწიფო როგორ ჩამოყალიბდა იმპერიის დაქცევის შემდეგ მოექცა მასზე გაცილებით უფრო ძლიერი გეოპოლიტიკური მოთამაშეების ქვეშ არა გვერდით. ხო. ანუ და ის რომ როდესაც აი ეს ყველა მეზობელთან კეთილი მეზობლობა უნდა ჰქონოდა, როდესაც დოქტრინა ჰქონდა რომ ნული პრობლემები მეზობლებთან. ამის მიუხედავად ისე დაარღვიეს რა ჭკვიანი იმის რა ქვია კაცის ათათურქის რომელიც მავზოლეუმი იქ არის ანდერძი ყველა მეზობელთან პრობლემა აქვს. ყველა აბსოლუტურად ერახთან დამას ერთადერთი ირანში და ერთი მოძებნა კარგი მეზობელი ვისთან ეს დამეგობრდა ირანი. ხო, არა ესეც ახლა რომ ეს მეგობრობაც რა მეგობრობა ხო ვიცი და არა დიდი ხანია მეგობრობენ ეგენი სხვათაშორის ჯერ კიდე 2012 წელს საქართველოსთან მეგობრობა ეს და მეგობრობა არა საქართველოსთან მეგობრობა რა საერთოდ რა ურთიერთობა აი მაინტერესებს აი თურქეთ საქართველოს ურთიერთობას რა ქვია დომინანტი თურქეთ საქართველოს მეგობრობას იგივე ქვია რუსეთ გერმანიის მეგობრობას ახლა მანდ ახლა ვერაფერს ვერ იტყვის პოლიტიკა უნდა იმეგობრო აბა ახლა რა უნდა ქნა მეზობელია ამ ხელა ქვეყანა ყველა ძლიერი კორპუ ახლა კი აღარ აყავს ესე ძლიერი ხო მარა ეს რო ახლა დაუშვეთ შეიძლება გავდეს კიდეც თურქეთს ეხლა ისე ძლიერი ჯარი აღარ აყავს როგორც ადრე ყავდა 5 წლის წინ მაგრამ შეიძლება ჩვენზე ძლიერი შეიძლება იყოს ჩვენზე ძლიერი რატომ არა ხო არა მე მაგას ვერ დაგიწერე არა სატანკო შენერთები ჩვენ უფრო ძლიერი ვართ და სარაკეტო ფაქტია რომ ადამიანები ფიქრობენ თურქები ეხლა იგივე ბაჭავენ იგივე აჭარაზენ ხო ოცნება აქვს ხო მაგის ფიქრობენ და საქართველოსში აქვს შეტანილი სხვადასხვა ბათუმი რომ მაგათია აი ბათუმზე ეხლა რატო აქვს ესეთი გართულება ახლა თურქეთი უამრავი პრობლემები აქვს, უამრავი ტერიტორიები აქვს დაკარგული, ისინ თავისათვის თვლიანად ხო? სირიას მაგალითად, ხო? თავისათვის თვლიანად ხა მაგათი იყო და მაგათი იყო სამასკოლი ხო მაგათი ხა. ეგრე ბათუმიც მაგათი იყო, ბათუმი წავიდა 300 წელი, ხო? არა, არა. მანამდე ჩვენი იყო, მერე მაგათი იყო, მერე ისევ ჩვენი იყო და სულ გადადიოდა, გადმოდიოდა. ჩვენი მაგათი ეს თემა. მერე მაგათი ცოტა ესეთი სპეციფიკური თემაა, ჩვენი იყო საქართველო იყო სამწეჯავო. კი. მაგას გამანებოთ თავ სამწეს ათაბაგოში. ხო, არა, დაპრობილი ხო ყავდათ კაცო. დაპრობილი ყავდათ და ახლა გართულება რატომ მაინც და მაინც იმაზე რა ქვია ბათუმზე რატომღაც აქვს გართულება რუკები გამოდის სულ ესე და არც ირიაში ერთსა მაინც და ბათუმში იგნიტა ახლა რეალურად რატო არის ეს იმიტომ რომ აი რო შევხედოთ ჩვენ მე თქვი იმის შესახებ რომ დიდი ქურთისტანის საკითხი ხო არის თამაგათოს უმთავრესი აქეთი წევენ რა უმთავრესი საკითხი დიდი ქურთისტანია და დიდი ქურთისტანის რალფ პეტერსის და მე განაჩენ რუკები რო გამოდის ესე დიდი ქურთისტანი სადმოდის აჭარასთან. ნუ რატომ მოდის აჭარასთან? გასასვლელია რა, ზღვაზე პირდაპირ ესე. ამას უნდა ჩაკეტონ. ხო და ბათუმის ესე იგი ამ ხაზის გასმით ეს არის ჩაკეტვა რა იმისი, ანუ ესე სტრატეგია. ქურთებს არ უშვებენ ზღვაზე თავის ჭკუაში, რა, მაგრამ თუ ქურთისტანი შეიქმნა. საწახვალთ. საწახვალთ ესე. თუ ქურთისტანი შეიქმნა, ამერწმუნე რომ აჭარა გვერდზე მორჩებათ თურქებს რა, იქ ისეთი ამბავი ატყდება. დიდი ქურთისტანი შექმნა მოკლავს თურქეთს როგორც სახელმწიფოს. ამიტომ ერთ მე რატო დაიწყეს ერდოგანი მაქსიმალურად ცდილობს შეეცადა ყოველ შემთხვევაში ბარზანისთანაც ჩავიდა და ეს ფაქტიურად ძალიან ისე ну вам хотела ქვეყნის ვინ უჭერს ფარს დიდი ქურთისტანის შექმნას ისრაელი ამერიკა და ამერიკა ისრაელი უჭერს ფარს დიდი ქურთისტანის შექმნას ისრაელი არის ქურთის დიდი ქურთისტანის ლობისტი ჩვენი მეგობარი არის ეზრა რუსები რომელიც არის ერთ-ერთი ლობისტი ამერიკა მართლა ლობისტია უფრო ეს ლობისტური ჯგუფია რომელმაც ჩაატარა უზარმაზარი შეხვედრა ესე იგი კონგრესში ქურთების სადაც ოფიციალურად კონგრესმენებთან არის მოლაპარაკე, ანუ ლობისტური საქმიანობით არის დაკავებული და დამერწმუნებით რომ გააკეთებს, სერიოზული ლობისტია. რომ კონგრესმა, ასე ვთქვათ, ამერიკის მთავრობამ კონგრესში საკანონმდებლო დონეზე ცნო ქურთისტანი. ამაზე უკვე ღიად არის მუშაობა დაწყებული ამერიკის კონგრესში და სენატში. ხო დავდებ ფეისბუქზე გადავაშიერე ფეისბუქში. მაგას რამდენ როდიდან ვიზახი ჩვენ? ოფიციალურად უკვე იქ ჩადგა ქურთი ასე ვთქვათ პოლიტიკოსები კონგრესში ოფიციალურად შეხვედრებს მართავენ
ეს ჯგუფი იქ ბევრი გამბეჯგუფია. ეგრე ცნობა და მაშინ დაწყებულა. მე სამეფო. ახლა არა და ეხლა რა სიტუაცია ეს ოსო ეხლა რა სიტუაცია. ახლა მანდარის სპეციფიკური სიტუაცია. წამყვანი ან ქურთისტანის სახელმწიფოებრიობის ბირთვი დღეს. აი რომელი რა იგულის ზეში რომ მაჭიქს ჩააგდებენ და ყველი ამ ესეა ეს უზარმაზარი მასივია ხო ქურთები და დიდი ტერიტორია საფრანგეთს ხელაა და 400 ერბილი ხო ეგ ერახშია რა მთავარი ძირითადი ძირითადი ცენტრი ერბილი და ყველაზე მდიდარი ნავთობით მე-6 ადგილი ერაყის ეგარი ხო ანუ ერაყის ქურთისტანი ერაყის ქურთისტანი ეს არის ჩრდილოეთი ერაყი არის შეადგენს ესეგა მსოფლიოში ამ ქურთისტანში არსებული ნავთობისა და გაზის მარაგები და სხვადასხვა სხვადასხვა წიაღისეულია იქა მე-6 ადგილზე მსოფლიოში ეს ტერიტორია წარმოგიდგენიათ ახლა წყლის რესურსები ანუ აქ ეგრე მარტივად არა ქურთისტანის შექმნა რა იქ დიდმა სახელმწიფოებმა და აალაგონ ეგ ამბავი ხო და ერბილში აი ეს ცენტრი შექმნილია უკვე ანუ დამოუკიდებელი ცენტრი, დამოუკიდებლობა გამოაცხადეს რა ჯერ ავტონომია შე. ხო, ნუ ჯერ ერაყი, სირია, ერაყი, სირია, ირანი და თურქეთი. ირანი და თურქეთი. ახლა რა შეიძლება რატომ მიმდინარეობს ახლა თელი დაძაბულობის ცენტრი სად არის? სირიის, სირია თურქეთის საზღვარზე, ხო? ანუ სადაც ხოვრობენ ქურთები. სადაც ქურთებს, ქურთები ხოვრობენ, კი არა, რა სახელმწიფოს და ბოლო ამერიკელები რეგულირებენ მართალია. ეს პოლკოვნიკი ვილი გამოვიდა და ესეთი პროექტი წარადგინა, რასაც მოყვა. თან სად შეყავთ ამერიკელებს ჯარი? ჩვენ რომ შევიყვანოთ სახმელეთო ნაწილები სირიაში და სად აბირებენ შეყვანას? სწორედ მაგ ტერიტორიაზე. ნიბიჩი უყენიათ იქ, ანუ იქ სადაც ამერიკელებს როჯავას ტერიტორიაზე. ცნობილი არა ოფიციალურად ეს ქურთისტანი, არ არის ნაცნობი ასე ვთქვათ ჯერ, მაგრამ დე-ფაქტო ეს არის დე-ფაქტო ეს ქვეყანა უკვე და გამომდინარე ტრამპის საგარეო პოლიტიკური კურსიდან. რომელიც შემდეგში მდგომარეობს დე ფაქტო ეს ხალხი აკონტროლებს ამ ტერიტორიას. ესე იგი ეკუთვნით. ეს არის მას, მან იერუსალიმს მეტი არაფერი არ გააკეთა. ეს ხალხი აკონტროლებს ამ ტერიტორიას. ეკუთვნით. ისტორიულად მათია და ეს ხალხი აკონტროლებს ისტორიულად ქურთები ცხოვრობენ და ეს ხალხი აკონტროლებს ამ ტერიტორიას. ეგ ჩვენთვის ძალიან ცუდია. არა, ხო, პრინციპში აი ეგეთი ისა რომ ეს ძალიან ცუდია. ვინ საკონტროლებს იმას ეკუთვნის? ეგრე ხო, ეს ძალიან ცუდი რაღაცაა. ეს არის საერთოდ ამერიკული მე საერთოდ მიკვირს ქართული პოლიტიკოსების რომელიც ამერიკაში ჩადიან და უხსნიან ისტორიულად რომელიღაც ტერიტორია იყო საქართველოს. იმიტომ ისტორიულად ამერიკელებთან საუბარი რამე ტერიტორია იყო ჩვენი ისტორიული ამერიკის ტერიტორია ინდიელებს ნაცნობი იყო ერთი ამერიკაში ჩასული და სიუსტონის ტერიტორიაზე ერთ ჩვენი ნაცნობი იყო საერთოდ ჩასული არ ვიტყვი ხა სახელს და გვარს უფროსთან არ მოვიტან სახელს და გვარს და ისტორიულ ესე იგი საქართველოს ისტორიულ თავადაზნაურობის გვარების შესახებ უყვებოდა ამერიკელ სენატორებს და გაოგნებულები დაშტენ ამერიკელებს მე მიდი იმის მე არ ყოფილი გაოგნებულები დაშტენ მისი ვაშიძეები და ხანჯალიაული ქართული თავადაზნაურობის წარმომავლობით დაშნა გაოგნებულები მინდა გითხრა გაოგნებულები დაინტერესდნენ დაინტერესდნენ ასულ შენიერ-შენიერად უყვებოდნენ ამას ხო ესე იგი ისტორიულად ეს არის ჩვენ ანუ ერთადერთი არგუმენტი ერთადერთი არგუმენტი რატო არის აფხაზეთ ჩვენი არის რომ ისტორიულად არის ჩვენ ეს მის ისტორიულად და ჩვენ სისხლის კავშირები გვაქვს ამერიკელის ისტორიული და სისხლის კავშირი აი როგორ გითხრა ეს არის აი როგორ ჯოჯოხეთი მე მათთვის ისტორიული სისხლის კავშირი ჯოჯოხეთი ისტორია რა არის ვარ კითხე ანუ ეს ქვეყანა რომელიც 260 წლისაა ახლა 280 წლისა და ინდუსტრიალიზაცია დაიწყო მე-20 საუკუნის დასაწყისში რა პირველად რომელიც ну это А да, ეს საერთოდ ძალიან ისა ძალიან ანუ ხტები ამერიკელს ხვანერათ ეს მეტკას ესე სერიოზულად ტეხასი რო გავიდესო ამერიკიდან აი რა თქვენ ტეხასი რო გავიდეს მე თავი დაგვანებონ ოღონ წავიდნენ ანუ იმას სხვა გაგება აქვს ამაზე ხვანერათ უნდა ესაუბრო ევროპა ძველ ევროპასთან კიდე შეიძლება იქ სერბები ვიღაცები იმათ ესმით ეს ტერიტორია რაღაცა. არა, აგი რუსების კირილი რამე ისტორიულად ჩვენია და მაგას არიძახია უკაცო. ამერიკელს ახლა კანადელს დღეს პრემიერ-მინისტრის კანადის პრემიერ-მინისტრის ისტორიული კადრები ახალი ნუ რაღაცა საუწეს. მემარცხენე ультра მემარცხენე პრემიერ-მინისტრი რა. მაგრამ იმას როც ეკვავს ჰარე კრიშნას
ჩვენს პედგულ სამშობლოს. ა, ნუ ეხა. ისტორიულად? არა, სისხლით. წარმოიდგინე, ამ ამერიკელებსაც მესმის ეხა, აი მართლა ეხა, აი წარმოიდგინე, ჩვენ როგორც ეხა ამერიკელები, რა. ერთი ჩამოვიდა ისტორიულად რაღაცას გიყვება. მეორე ჩამოვიდა მანამდე საგარეო საქმეთა მინისტრი იყო საბჭოთა კავშირის, ესე იგი ვენებს იჭერდა საბჭოთა კავშირზე. ხო, აი ჩვენ იმათ ხო იქ მესამე იყო ვიღაცა ჩამოვიდა რაღაცა გელაპარაკება, ოღონდ შენ ან ოშენ როგორც გინდა ისე იყოსო. დაუნდიქტეიტედ. ოღონდ შენ გინდა, როგორც შენ გინდა ისე. ეხა ის ხალხიც გასაგებია ხო იმად კომორა. მაგათ ყველაზე მაგრა გაუგეს შალვანათელაშვილი. ხო, დაუნდიქტეიტედ. ანუ შალვანს კარგად გაუგეს, შალვანს კარგად აქ ეხა წობილი მიშებ კარგად დაულაგა ყველაფერი იქა. იქა, ხო? კი, მაგრა. კი, სხვათაშორის ძან, სხვათაშორის კარგად ჩადის кайსას უმროშიო. აგოთ ხდებიან საქართველოს. დილით ყובה, იდრეს სამჯერადი ყובה. იდრეს აფთიაქიდან ჩაერთო იქ. ამერიკის აფთიაქი. ამერიკის აფთიაქი მეკიდან. საკუთარი ტელეფონი იღებ და საკუთარ თავს. აა. აი აქ ეს წამალი ეზღირსო და თბილისში კიდე 300% ძვირი არის. აფთიაქი ვაშინგტონიდან თუ იყო. ვაშინგტონიდან ეს იგი მან მარიხუანა იყიდება ლეგალურად რეცეპტით და იმიტომ ერთვებოდა ეტყობა იქ. შეიძლება, დიდი შანსია, ხო, მაგრამ ხელში რაღაც ხვაწამალი ეჭა. ეს კარგი. ხო და მაგას ვიძახი რა, ეხა დაან ისეთი მოვლენები ხდება. ხო და ჩვენ კიდე რა, ჩვენთვის სახეირო რა არის ამ. გუშინ წინდელ ამბავში ვტრიალებთ და სოფლიო იცვლება ახალ-ახალი პოლიტიკური ისინი მოძრაობები. ეს სახეირო შეიძლება. აქ ისევე ლიბერალური ამბები და აი აღარ გამოვედით ამბები. ჩვენთვის სახეირო რა შეიძლება მოხდეს, ოღონდ ჩვენთვის სახეირო შეიძლება მოხდეს ის. რადგან საუბრობ 21 წელსში შემთხვევით გვაჩუქეს და მოგდება რომელიც არ გვინდოდა. რამე იღუპება მოხდება რა იღუპება ესეთი დემოკრატიაო აი ეგეთი რაღაცა მოხდება და რაღაცა შეიძლება ესეთი მოხდეს იმიტომ აი ჩვენც ეხა ყოველას ინტერესში ჩაჯდება ერთად რა ესეთი პერიოდი იყო აი ესე რა ჩვენ კარგად მივდიოდით რომ რუსული გამოთქვა ნიჟევადი წიშე ნიჟეტრავი წიშე ესე კარგად მივძრებოდით ასე ვთქვათ 2012 ჩუმათ აი რა არ გხედავდა რა მაგას დავარქვი კუდრის ძალიან კარგად იმაზე გადა ეყურება მოწაში ეხა რაღაცა ისე ვართ რა აი გადაწყვეტილების მიღება მოგვიწევს რა მოგვიწევს რაღაც საკითხებს ისე დგება საკითხო მოგვიწევს გადაწყვეტილების მიღება გადაწყვეტილების მიღება გადაწყვეტილების მიღება ხალხი გჭირდება ყველაზე მთავარი რა ვინც გჭირდება და რაც გჭირდება აი ძალიან მარტივია რა მაგალითად ეს გჭირდება ეცოდნებათ ეხა ყველას ფიზიკასთან ვისაც ქონია კავშირი სკოლაში გ მასალას ელექტრონს თურმე სინამდვილეში ხო ყველას გონია რომ უარყოფითი მუხტია სინამდვილეში არის დადებითი მუხტი აქვს თურმე ელექტრონს რა და ვინც ეს ელექტრო რაღაცეები ასე ვთქვათ თავის დროზე ამოხსნა თუ რა ქვია შექმნა ეს თეორია ყველაფერი ამოხსნა ამ უარყოფით მუხტზე მაგრამ იმდენად სწორედ ამოხსნა ამ უარყოფითზე არასწორზე რომ პირდაპირ შეიძლება იხმარო ანუ სწორია რა ეს თეორია თვითონ არის ესეთი რამე ხანდახან არასწორი გადაწყვეტილება შეიძლება მიიღო, მაგრამ ამ არასწორმა გადაწყვეტილება მიიყვანო შედეგამდე. რაც გადაწყვეტილება ხო უნდა მიიღო? კრისტეფორე კოლუმბა. ილეთი იყიდება, ხო იცი? 25 წელს აი ციცოსო. კრისტეფორე კოლუმბირო წავიდა. ინდოეთში. ინდოეთში. აღმოჩინა ამ არასწორი გადაწყვეტილება. და ნაკლებს ეხა დავიყო. 20 წლის განმავლობაში ტიპი გამოდის და ღმერთს ევედრება რომ ერთი ახანა ლატარია ერთი ის გამახსენდა აი ჩემ ბავშვობიდან როგორ იმაზე ვუძიდენ ამერიკასთან მიმართებაში როგორ ანეკდოტი ერქვა მაშინ და ეხლა რა ქვია არ ვიცი ანეკდოტი ხო ჩვენა ადნაგლაზი ჯო დობრიძიაძია ჯოროზი ის ლიმონატნი ჯო მახს პივას რო წრუპავს ლუდს და პატარა ბავშვი დარბის იქ და ბურთს დააგორებს კაურბი ნამას ვეჩოპ და იჭირა მო ჯონდეონეო ობოლო ბავშვო სირატა სიეშ კონფეტრო აი ბავშვი ყირის გამიში არა ვარ ობოლი და ბავშვო ხავარდა გამოვარდა ახლა ეს კეთილი ჯო არის ოპ და იჭირა კიდე და ობოლო ბავშვო შეჭამე კონფეტიო და
არა ვარ ობოლი დაბანები თავი აგედა და ჩემი აგერ мама ჩემი და ეს ამოიღებს თავი სიმას კოლტს და ბაბახ ბაბახ და ობოლი ობოლო ბავშვი შეჭამე კამფიტი ესე არიქნება მომავალში ეს საერთოდ ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული რა როგორ ვიქნებით საერთოდ ესეა საერთოდ ყველა ასე ვთქვათ იმით რომ ჩვენ როგორ მოვიქცევით ხო ну ეხა გინდო და მაკიენი ხვიცი ფილარეთ მოსკოვილის ლოცვა რო არის რა რასაც მოინდომებ ის მოგეცემო და იმანიცის რა გჭირდებაო თვითონ ნუ ითხოვო რა მოვითხოვე დავიჭირეთ საქმე მოგვივიდა მაკიენი ანუ ეგ საერთოდ ესეა რა რასაც ხო ის ნომრებით რო დადიოდნენ ის გახსოვს მაგის სულელი ის ჩავიდა ამერიკაში დიდი ფული ჩაიტანა ხო ის ეგ სულელი იყო ჩასული ეხა ამერიკაში რომელი სულელი რომელიც აქვს სულელია მართლა ე დიდი ფული ჩაიტანა რატო ისთვის მაკე იქ ეს დაიბეჭ და მერე წერილი მიშოს ბრეიტბარჩი რა რა ანუ ეს არის გლობალური კორუფციის ქვეყანა. ხა ჩვენ რა შეიძლება გვეშვა? ხო, მაგრამ ეს მარტივად შეიძლება, რომ ვის შეხ კონსერვატორი კაცი გახდეს და ეს ერთი წუთით ეხლა მოგეშა. არ ჩაგახედებთ ეხლა დეტალებში, მაგრამ ეს ყველაფერი არის ძალიან მარტივი და დაკავშირებული თანხებთან მხოლოდ. ხო რა? მაგრამ ჯერეთი ძალიან მარტივია თანხებთან. გახდეს და კი ბატონო, გახდეს ჭეშმარიტი. კი არა, რატო გიქვის? ჯერეთი მიშას ხელისუფლება, მიშას ხელისუფლება უფრო კონსერვატორი იყო შე შემთხვევაში, ვიდრე მისი შემდგომი მაგალით რესპუბლიკური პარტია უფრო კონსერვატორი იყო თუ მიშას ხელისუფლება. გეკითხებით ეს. გეკითხებით ახ ქართული ოცნებაში ვინც გაუჭირდება დასაბუთება რომ თვითონ კონსერვატორია და დაუშვათ არა ზოგიერთი გაუჭირდება არ გაუჭირდება ნამდვილად არ გაუჭირდება ნამდვილად არ გაუჭირდება ეხა მე ვერ ვიტყვი რომ მიშა არის ესა რა ქვია რა გაუგებია პრობლემა პრობლემა მაგ მაშინ მოტყუება დაჭირდება თუ რა არის დოსიეები არის ინფორმაცია ერთი კნოპით დაჭერა უნდა და ერთი მოხსენება მორჩა ზუსტად ოპოზიციას უფრო გამოიყვანენ პირიქით, ხო? მიიწვის მე კონსერვატორიულად დაბადებიდან. ეხლა რა თქმა ლაპარაკი 2007 წლიდან, ეხლა რა თქმა ლაპარაკი 2007 წლიდან სოროს ფონდი მართლა აფინანსებდა მიშას ოპოზიციას. არაფინანსებდა. არაფინანსებდა, აფინანსებდა. ბიზნესებდა. მიშას ოპოზიციას. აიდაც საია, რა საია აბა რა იყო? არის ოსა, ეს რესპუბლიკო პარტია რა იყო? კაცო, ეხლა არაფინანსებს ჩვენ თავობა პრინციპს სოროსთან ძალიან აფინანსებს. როგორ არაფინანსებდა რა სხვა? ჩვენი თავობა ცუდად არის? არა, არა, არ ვიძახი რა. ეხლა ჩაუტარა სოროსის ფონდმა 2007. შეკრიბა მთელი ისა ბედნიერება, ესენი ზიჯდნენ იქ და მედიასთან დაკავშირებით იცუხნებდა. არა, არა, მეკეთ კაცო, ენდიაი. მაგაზე ხო ვისაუბრეთ ხო? ენდიაი. ენდიაი ვერე მიშა და ლევან თარტმიშვილი იყო რა. მიშა და ლევან თარტმიშვილი. გადაითამაშა მერე, გადაითამაშა მიშამ და შენ ხომ უნდა გააყვე თამაში ასე ვთქვათ რა, გააყვე რა. გააყვე ენდიე არის სამყვანი ახლა სახელმწიფო მოხელეებს უტარებს ტრენინგებს. ო რა, ვის ვინ არის? ანუ ვინ დადიან? ვინ დადიან? ეხლა კი, ეხლა გეთახმებით. ხო, ხო, დადიან, ეხლა მე ეხლა მეწოდე. აი ესენი არის. თქვენ ხარეს მიყავი. აა, ვარო, ახლა ძალეთ ყვის. და ნახე, მიშა. არ დაუჯერებენ თუ. მიშა წავიდა, ჩამოცილდა. ერთი 6 თუ ჩუმად იქნება. და მე შემოვარდება როგორც კონსერვატორი და და ჩემო მე 2018 წელში მითერმებზე ჩავა ამერიკაში ოჯახის კონგრესებზე და ოჯახის კონგრესზე სამი შვილი ყავს ხო სამი ყავს თუ ორი ყავს თუ სამი ასო მინიმატებს იქ მინიმატებს ვიღაცას დაიმატებს სანდრა გაიკეთებს თავშალს თავზე ვერ გაიკეთებს თუ დაჭირდა ისლამსაც მიიღებს რა პრობლემაა ვერ მაგიტო ვიძახი რაც დაჭირდება ისიც იქნება თქო მაგრამ ნუ მან ახლა ამაკვა არასოდეს იდეურად არ საქმე იმაშია რომ მიშა ხა აღარ ახალ მიშას ვერ გააკეთებს როგორ უნდა 1 საათი უნდა აი როგორც მიშაზე დაიწერა ბრეიდბარჩი ასე დაიწერება 1 სტატია კიდე სადღაც ვიღაცაზე მერე ერთს გამოიყვანენ აი მეინსტრიმულ გაყიდულ მედიაში და დამთავრებული ახალი ლიდერი ყავს. ეგრევე ყავს ახალი ლიდერი. ამერიკელებისთვის ახალი ლიდერის შექმნა საქართველოს აი ხა გავიგე რომ მთელი სარეკლამო ბაზარი ყოფილა 85 მილიონი რა წელიწადში. ლარი. ლარი. თუ დოლარი, რა ვიცი, არ ვიცი. ლარი, ლარი. ანუ აი წარმოიდგინე 85 მილიონი დოლარი. ლარი, ამ ყველაფერს ეხა საქართველოს ელაპარაკობს. შენ თუ უკრაინაზე უკრაინისთვის გაჩითავ დაუშვათ მიშას, რომ საქართველოსში აღარ გაჩითავენ მიშას. მიშას არა, სხვა, მიშას არა, ლობე.
ქვეყნის სარეკლამო ბაზარი რო 100 მილიონი არის, ანუ 30 მილიონი დოლარი წელიწადში. 25. ქვეყნის სარეკლამო ბაზარი მთლიანი. ეხლა რას 81-ია ეხლა, რა ზუსტად? 81 იქ ლიდერის შექმნას უნდა 5 მილიონი. 81 მილიონი ლარი. 5 მილიონი უნდა რა. 5 მილიონი ლარი უნდა რა. ლიდერი შექმნას. უალტერნატიული ლიდერი. უალტერნატიული ლიდერი შექმნას 5 მილიონი ლარი. ანუ ლიდერის რომელიც თანაწონად იქნება 5 მილიონი ლარი უნდა. რა თქმა უნდა, ქართველებს ეს 5 მილიონი ლარი ენანებათ. არა, ერთი წამით. ეგეც არ არის, ხა ლიდერები ეგრე არ იქნებიან. რაღაცა ხალხს ხოც უნდა მოაწონო ის მარტო ის შექმნა და ეგ ხო არ არის რა. ერთი გამოსვლა ესაც უნდა მოარგო კაცო. ერთი გამოსვლა უნდა ამერიკაში, CNN-ში. ეს საქართველოში აჩვენეს. მაგრამ იმდოდეთ გალიდერება, მაგრამ ვერ გალიდერდა რა ტიპი აშკარად საქართველოს. ვერ გალიდერდა, იმიტომ რომ აღარ გაალიდერეს. ვერ გალიდერდა. რატო ვერ გალიდერდა? ვერ გალიდერდებოდა, იმიტომ რომ არ იყო ეს ფიგურა რა. არ იყო რა. ფიგურას ვინ უყურებს? ფიგურა იყო. ხალხი ვერ გალიდერდა რეკლამას, რაც არის აქ იმას. საქართველოში ვერ გალიდერდა. აი, მთელი საქართველო რა სისულელეს უყურებს იმას გამოძახებს. რუსთავიოზე რაღაც სერიალი. თურქოს ელს უყურებს მთელი საქართველო აჯუ და ბატმა თუ რა ქვია სახელი გუზეი აი რას ქვია ლიდერი რა უნდა ახლა ეგ ტექნოლოგიები კარგი გოდიში არ ვიცი ახლა ყოველ შემთხვევაში ხა არა რა თქმა უნდა არც ესე მარტივია რა თქმა უნდა ციფრულს ვერ შექმნიან ახლა რა ფაქტურა გალაგრამას უნდა იყოს ვერ გაიგო იყო ტიპი უნდა იყოს რა მაგას ვიძახი ტიპი უნდა იყოს კი ტიპი თურდი აქ დამთავრებული აქამდე არიცნობდი ტიპი თუ იქნა არიცნობდი აქამდე ახლა გამოჩნდა უცებ შეხვდა გადაგვარჩენს ვიღაცას ჩამოფრინდა იქიდან პუტინთან მოაგვარა და ევროპაში ჩავიდა შეხვდა და ჩამოგივიდა საქართველოს აჰა ლეგენდა და დამთავრებული როგორ შენ ამბობ 20 მილიონი ლარი არის ეგ ამბავის სულ არა თუ ტიპი არა თუნდა 20 მილიონი ლარი გამოიჟო ხო მაგრამ ვიძზე არის კობა ხაბაზი არა ვიძზე არის კობა ხაბაზი მე მომდა გამიდერდეს აი მითხარ არა თუ ტიპი კობა ხაბაზი ვიძზე თუ არის მაგას უნდა 100000 ლარი რომ უფალასტიკი გაიზეთო ვიძზე ხო მაგის თქვა უფრო იაფი დაჭდება ასე ვიდიანსი აირჩევენ რა ახლა იმას გაიჩევენ. ეხლა არც განდი იყო ესა რა. შორცენაგერი, მაგრამ მე მგონი ქაჩავდა. ვიძეს რა. აა ვიძზე მე ვიძახი აპარატის მანერა და ასე შემდეგ და ბაგაჟი და ასე შემდეგ. სალოს შექმნიან მისგან რა. ვიძზე ვიმოგწო შენ პოლიტიკოსები. მე აი ვიძზე ვიძახის ყველაფერი არა. ინგელოსები არა ესე ფოსო შემოვიტანო, საერთოდ ის გავაკეთოთ, აპროსი გავაკეთოთ. მე მყავს შემი ესა. ვიძემის მევასება. ინ კანდიდატი მე. ხო, შემ ინგევასება. მე მაგრამ რა თქმა უნდა. აუ, ჩადი გამიკნა. მე რეიგანი მევასება. არა, ქართულ პოლიტიკოსებში ვიძახი. ქართულში? ვიძე. ეხლანდელში თუ საერთოდ? ხო, ეხლანდელში, ხო, აბა ახლა საერთოდ და ეს. ანუ ისეთ პარიკს დააში, ხო, რა? პარიკს გავუკეთებ თუ რას ამბობ შენ? კაცო, შენ რა თქვი ინგევასება მეთქი? რა იმან ხო თქვა? ისა რა ქვია ჩვენმა პრეზიდენტმა იმის ისაო გრეჩიხას ჯიგარიო ალასანიას ვიდუხაო და კიდე რაღაცა თქვა ხო ნო ეგ არის ეგ ზუსტად ჰა ეგ იყო რამოდენიმე კაცი შეადარა ხო შეაჯვარა ხო მოდი მაგას რო თავი დავანებოთ ახლა აი რას მოველით ჩვენ ასეთი ცვლილებებისგან მე მაგალითად საჩემი შეხედულებებ მაქვს მაგასთან დაკავშირებით რას უნდა მოველოდოთ. ესე იგი ფულება ამერიკული პოლიტიკის გაგრძელების შემთხვევაში და გაგრძელდება ეს ხადია და ვილაპარაკეთ უკვე რა პოლიტიკაც არის ეს საერთოს ეს არტელი შეიძლება ხო? და ნატოს აღმოსავლეთისკენ რუსეთის გარშემორტყმის ესე თქვა ანაგონდას სკალით რუსეთის მოხჭობის პოლიტიკა გაგრძელდება, იმიტომ ეს ავტომატურად ეგრძელდება. სوارც ანუ შესაბამისად ხო არც არ შეიძლება იყოს შესაბამისად საქართველოს წინაშე დადგება და ყოველდღიურად დგას ნატოს შეერაღების განთავსების ანუ ზარაგეცაცინაუნდოს შეერაღების განთავსების საკითხი და ნატოში მის ინტეგრაციის შემდგომი ინტეგრაციის საკითხი რაც რა თქმა უნდა რუსეთისთვის არის დანა სადგის დანა არა დანა სადგისი უკვე ანუ ეს არის სასიკვდილო არ არის ხო შილა აღარავის აღარის შილია ხო ვინაც ისის რა თანამედროვე შეიარაღება და დაუშვოთ როგორ არის სარაკეტო თავდაცვის სისტემა და
უშოთ რამდენ ხანში აღწევს იმას მიზანს და როგორ გამოიწევს ეს და უშოთ რუსეთის ესეთ ჩამოქვეითებას ეს ნუ გასაგებია რა რამდენად მიუღებელია რუსეთისთვის ეს იმიტომ ეს იბრძოლოს ბოლომდე ახლა რა სიტუაცია ამაა? რა, აკ ბარტო ბრძოლაზეც არის. ეს ეკონომიურ დაანგრევს რუსეთს, იმიტომ რომ როგორც კი ესეთი მცირე იმაში, ხო? საფრთხეები გაჩნდება, მან უნდა ადეკვატური, ესე იგი, იარაღი ან შექმნა სამი აკეთოს. ეს ისოც მინდა მოვიდეს. ჩანსი არის იმისი, რომ რუსეთმა და ამერიკამ ხელი ჩამოართოს, რომ ეს მიეკონეს. აკეთებს გასია საქმე, კი? და როგორ მოხდა შეიძლება ეს? ანუ ახლა ამის დაშვება გასაგებია რომ ეს ხდება მხოლოდ იმის გამო რომ საქართველოს მთავრობაზე არსებობს პოლიტიკური კონტროლი ისე ხო შემოიყვანო ნატო ჯარებს მაშინ და უმით ძალი შემოიყვანო ხო ან დაუშვათ ვაზიანში იმას ხო არ გააკეთებს ასავლობ ცენს გასაგებია რომ პოლიტიკური კონტროლია საქართველოზე დასავლური ხო ზოგიერთებს ახლა გონიათ რომ ეს ესე არის მაგრამ ეს ესე კი რა თქმა უნდა ახლა შესაბამისად რუსეთს ამ ვითარებაში ხადია მოუწევს გარკვეულ გადაწყვეტილებებს მეერა მას არ შეუძლია რომ არ მიიღოს ეს გადაწყვეტილებები ეს ულტიმატუმია ახლა რა უნდა გააკეთოს რუსეთმა სიტუაციაზე ამ სპეციფიკის გამო გათვალისწინებს ამ გეოპოლიტიკური რეალობის გათვალისწინებს მას რუსეთს ასევე კატეგორიულად არ უნდა გარაცხობს საქართველოში რაღაცნაირად სამხედრო ოპერაციებით სამხედრო ოპერაციების ჩატარება და დაუშვათ არ შეუძლია იმიტომ რომ არსებობს გარკვეული წესები ქცევის, ხო? აქედან გამომდინარე, რუსეთს მოუწევს ძალიან სერიოზული მუშაობის ჩატარება იმასთან დაკავშირებით, რომ მიაღწიოს საქართველოში ის იმგვარი ტიპის პოლიტიკური კონფიგურაციის დალაგებას, და არა მარტო საქართველოში მუშაობით, არამედ იგივე შეერთებულ შტატებში, სხვა თურქეთში, სხვა ნახევარი მუშაობით მიაღწიოს იმას, რომ საქართველოს თავრობამ თვითონ თქვას, თვითონ თავისინებით უარიტყოს ამაზე რუსეთის გარანტიების შემთხვევაში და საერთაშორისო გარანტიების ქვეშ. ანუ ფაქტიურად ახლა მე ნეიტრალიტეტი ძალიან ისეთი ხმამაღალი სიტყვა ამ თვალსაზრისით. არაფერი ხმამაღალი არ არის, მე ძალიან მიყვარს ექსი. არა, არა, ნეიტრალიტეტს გარკვეულ თავის ქვესინი აქვს. ამას საერთაშორისო გარანტორების და საერთაშორისო შეთანხმებების ჭირვა თული რამეა, მაგრამ დღე შეიძლება არ ვამბობ რა თქმა უნდა, ეს ესე შეიძლება მოხდეს, მაგრამ აი ეს ძალთა განლაგება შესაძლებელს ხდის. აი ასეთი ჩვენთვის ძალიან ესე იგი გამაბწინებელი გარემოებების დადგომის, აი ესე იგი ფაქტიურად ისე ჩვენ რო ვერაფერს გამკეთებლები ვერ ავარდა ჩვენს მაგივრად ღმერთი აკეთებს იქ ცხადია. არა, ამავე დროს ჩვენ ისი გამკეთებლები სულ მაგას შევიღინებ. კი, ჩვენ ისი გამკეთებლებიც უნდა იყოს და მაგაზე ვისაუბრეთ იქ მაღლა. იგეში ესე იგი, მაღლა კი ერთი ესა პოლიტიკური მოხილვას უშლის ხელს რაჯუ და თო იხმო უკუიხმო უკუიხმე რაჯუ ძოჯი მოდი ჩე მოდი ხოდა ესე იგი რაჯუს გარო დადგეს მაგარი ფაქტიურად გეოპოლიტიკას რაჯუ მიწის ყველაფერი უკვე ჩაშალა ინგლისელია მაინც ბრექსიტი გამიგეთა ბრექსიტი გააკეთე ხოდა რას ვამბობთ ესო? ამას შეიძლება გახადოს შესაძლებელი საქართველოს ეს ამ ვითარების დადგომა, რა. ძალიან რეალურია ეს, რასაც ვამბობ, ჩემი აზრით, როგორც და ჩვენ რაც შეგვეხება მაგალითად, ხო? ჩვენ შესწორით ვთქვი იმ თვალსაზრისით, რომ თუ გამოჩნდა საქართველოში კონსერვატული, ნორმალური, შერაცხადი ძალა, ჯერ მოყალიბებული არ არის, არ არის ჩამოყალიბებული სამწუხაროდ. ხო, ძალიან შეიძლება და ეს დადგება ავტომატურად. ძალა არ არის. ჩამოყალიბდება მაგას დრო ჩამოყალიბებს. დრო არისა ჩამოყალიბებს. რა, დრო კონკრეტულად აღარ გეყოს. ადამიანები ჩამოყალიბებენ კონკრეტულ დროში, კი. ადამიანი ერთ მონაკვეთში. კი. შეიძლება ადამიანმა დაწეროს ისა რა ქვია, ფაუსტი. და მეორე მონაკვეთში და მეორე ადამიანმა იმავე მონაკვეთში, ხო? ხო. რა გააკეთო სერვისი? 20 ჰოთდოგი შეჭამოს. 20 ჰოთდოგი. მაგალითად. ერთი და იგივე დროის მონაკვეთში. და ხუჯერ შევიდეს ტუალეტში. ძიტა დამეთ იყოს დაკავებული და იმისთვისაც გავიდა დრო. და ამისთვისაც გავიდა, ხო? ვითომ, მაგრამ არ არის ესე. ის სხვა დრო იყო,
როცა დაუშვათ იწერებოდა რომელიმე სტრიქონი ვეფხვის ხავოსის გენიალური და მე მაინც გონია ის სხვადრო იყო როდესაც ის ვიღაც შენ თქმისა დალა და რაღაცნაირად დაალაგდება ყოველ შემთხვევაში რუსეთი ამერიკა დაალაგებს უფრთიერთობას არა დაალაგებს თუ შენ თუ აქ რაღაცა ისეთი ვითარება არის კიდე ერთხელ ხომ ვითარება არის ეგეთი არსებობს ეს სტრატეგია ხო აი ეს სტრატეგიის საწინააღმდეგო რუსეთს მოუწევს აქტიური მოქმედებები. რუსეთს ჯერ კიდე რამდენიმე პრობლემა აქვს. ხა ჩვენ ჯერ ვერ მოასწრებთ. ირანი თქვენ რუსეთს მოკავშირე. რა თქმა უნდა, მართლა რუსეთს მოკავშირე კი არა. ეს რუსეთს მოკავშირე კი არა ირანი. ირანი არის ამბიციებით გაჯერებული. აი როგორ გითხრათ, აი ძალიან დიდი ამბიციების მქონე ადამიანი ქვეყანა, რომელსაც დღეს ატპირდებული საზღვარი ისრაელთან. ო, აბა რა იმას გოლანის ირდაპირი საზღვარი აქვს. ანუ ორ მტერ ქვეყანას, ეს ობამა მიმდენი მოახერხა, რომ ამ ორ მტერ ქვეყანას, რომელსაც ერთმანეთი ეზიზღებათ, ეხლა აქ პირდაპირ საზღვარი. და რუსეთმა ეხლა უნდა თქვა ლავროვმა სხვათაშორის. ჩვენ არავის არ მეცვებთ უფლებას ისრაელსო იქ. ანუ ამ შემთხვევაში ისრაელის მხარე დაიჭირა რუსეთმა. ირანთან მიმართებს. ეხლა ირანელებს როგორ ფიქრობ, ას არ გაიგეს ეს და თავისი გადა ხარშვა არ გააკეთეს ამისი? და ირანს შენ გონი არ ახსოვს ხეზბოლამ რომ მოიტაცა თავის დროზე რუსი დიპლომატები ლივანში რა მოუვიდათ იმ ხეზბოლას წევრებს როგორ სასტიკად აწამეს რა უქნეს რუს კაგებემ არ ახსოვთ? კარგად ახსოვთ ეს. არ ახსოვთ როგორ ასე იგი ირან-ერაყის ომის დროს ვინ ვისკენ იყო თავიდან? კარგად ახსოვთ. კი ბატონო, არ მე არ ვიძახი. ანუ აქ არ არის ისე მარტივად. არა, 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 საქართველოს საკითხი. საქართველოში რომ დაალაგდეს. საქართველოში რომ დაალაგდეს, სწორედ მაგაშია. მაგათი ამბავი. ანუ სოსო რა თქვა, რა თქმა უნდა, ირან-რუსული ალიანსი ასევე გამピრობა, თუ მაგას მომბობთ. საქართველოში რამდენი ყველგან დაალაგდეს. რამდენი დაალაგდეს ქურთისტანის და ესე გამოდა. სტრატეგიის დამოკიდებულებაზე და საუბარი და რა ჯუმოვიდა შენ და შენ გაქვთ ინგლისის დაზვერვა შე ჩაჩა ეუნები ესე მე არ ვამბობ ინგლისის დაზვერავი ზვერავი ეს აბა რა უელში კორგი უელსის ხო ეგ უელსი ჩვენაც კიდე მოდი ხემო ვიზრაზ მარტორკინარას დამაკლებდაო შენ ჩემი ნაცნობიც რო არელიო ხო და რაც გეუბნები ცი ეს სტრატეგია რომელიც არსებობს ახლა დაუშვათ დიდი ქურთისტანის ის აზერბაიჯანის და ასე შემდეგ დამგვარები რომელიც მიმდინარეობს ხო რა თქმა უნდა ირანს აზიანებს პირველ რიგში ისევე როგორც თურქებს ისევე როგორც თურქებს რა თქმა უნდა ეს ასეთი კონფიგურაცია არც რუსებს არ აწყობს და მით უმეტეს მათ მოკავშირე სომხების საერთოდ ექცევიან ესე ვთქვათ სრულ გაუგებრობაში. თუმცა სომხებს და ქურთებს არ არის. რა თქმა უნდა და ეხლა ურთიერთობა? არა, ურთიერთობა მაგათ ურთიერთობებზე მაგაზე თუგნებოთ ვისაუბროთ. არ არის ეგ მაგას სწორი შეხედულება. ცუდი არა აქვს ყოველ შემთხვევაში. ძალიან ცუდი არა, როდესაც სომხური გენოციდი ხდებოდა, სომხეთის ისაუბროდა ეს ტრაგიკული მოვლენები. იქ გადამწყვეტი არა თურქეთის არმია, არამედ იცი შენ ვინც ასრულებდა და ეგ არავის არ დავიწყებია. არ მინდა ახლა ამაზე საუბარი. ანუ საქართველოს საკითხი შეიძლება გახდეს გასაღები. ანუ ყველაფრის. რა თქმა უნდა, გასაღები რუსეთის რუს აგრამ ახლა ესეთი სიტუაცია რომ საქართველოს სამხედრო და პოლიტიკური აგრესია არავის არ უნდა. და პირველ რიგში შეიძლება ეს არაწყობდეს სწორედ რუსეთს. რომელსაც შეიძლება აწყობდეს, აი ამ ისევ ლაპარაკობ მე, შეიძლება დადგეს მომენტი, როცა რუსეთს შეიძლება აწყობდეს ისეთი ხელისუფლება საქართველოში, რომელიც ანუ ამ ხელისუფლების ისეთი მოქმედება საქართველოში, რომელიც ნე გააკეთებს ისე რომ საქართველო გახდეს თავისუფალი ზონა ყველა ქვეყნის შეერაგებისათვის. მაგას ზუძახი ღვთისნება ზუსტად ჩემზეზე. შეიძლება ისე დადგეს. ანუ ვითარება არის ეს და საქართველო თავის პარამეტრებით ამხრივ ვინაიდან ის სატრანზიტო ქვეყანა? ვინაიდან ის და მრავალი ეხა არის ძალიან მარტივია როგორი თქვენ შეიძლება კეი პოინტები რა კეი პოინტები აი ხლა მე ვხედავ მაგალითად რამდენიმე კეი პოინტს ამის მიხედვით გამოჩნდება ტენდენცია რა მოხდება რა პირველი 18 მაისს იერუსალიმში გადააქ ამერიკას საელჩო ამას რა მოყვება აგრესია ირანიდან თურქეთიდან დაიწყება რაღაცა მოვლენა ახალი ახლო აღმოსავლეთში
ამ ახალ მოვლენაზე რა პასუხი ექნება ამერიკას? ამას აქვს დიდი მნიშვნელობა. მაგალითად, თურქეთი იძახის, რომ ეს თუ მოხდა, ჩვენ უბედურებას ავტეხავთ. ჩვენი ღაზაში, ჩვენი მეგობარი, არ ვიცი რა ერთად არიან მეგობრები, მაგრამ მეგობარი იქ ერთი ამბავს ავტეხავთ. თურქეთი. თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანაა. გავიტანე. ან უნდა გაუშვა ნატოდან, ან უნდა დატოვა. სხვა ვარიანტი არ არსებობს. აი ახლა ის მომენტი დგება რა. თურქეთი ან უნდა გაუშვა ნატოდან, ან უნდა დატოვა. სხვა არ არსებობს ვარიანტი რა. ეხლა თუ თურქეთი გაუშვეს ნატოდან, წარმოიდგინე აქ თელ შეერღებაზე ეკასო ლაპარაკი უზარმაზარზე. თურქეთი ხო თურქეთი არა. თურქეთი ნატოდან წასვლა ჩათვალე, რომ მთელი ეს ნატოს მთელი ეს ტექნოლოგიები, ასე ვთქვათ, ამბები უცებ აღმოჩნდება ჩინეთის ხელში, მოკლედ ვთქვათ. რუსეთს არ ვიტყვი, იმიტომ რომ რუსეთს აქ ისედაც დაუშვეთ, მაგრამ ჩინეთის ხელში. ეხა ჩინეთი რატომ არის? რატომ ამბობ ამ ყველას? აი ძალიან უცებ. ტაივანი გავიხსენოთ ეხა ჩვენ. პრობლემა რა შეიძლება ამერიკასა და ჩინეთის ურთიერთობის? ტაივანი. ტაივანი არის ერთადერთი ამერიკას აქ ნაცნობი, ხო ტაივანი? მეტი არც სოფლიოში არასეთ ქვეყანა არ ცნობს ტაივანს, ხო? გეხვეწები რაჯუ გემუდაები. ანუ საუბარი არის რაზე? ტაივანზე. ტაივანი ამერიკის ჯარი დგას იქ, ამ დროს ნატო იცავს, ანუ ტაივანს ხო ამერიკა ნატოა. იქვე არის ჩინეთი, რომელიც არ არის ნატო და ეჯავრება ნატო. იქვე არის პაკისტანი, რომელიც იყო ნატოს მოკავშირე და ანუ აქ მთელი ასე ეს ძალიან ანუ ტრამპმა ასე ვთქვათ გორდეასის კვანძი გაჭრა. ეხა როგორ დაალაგდება იერუსალიმით? ძალიან კარგი, всё, აი ძალიან კარგი. ტექტონიკური ზღვები. სადაც ეგეთი რამ ხდება გეოპოლიტიკურ მოვლენას რა. ისე როგორც ერბილში დამოუკიდებლობის ის ქურთისტანის დამოუკიდებლობის აღიარება მოხდა უცბად, ესე იგი ის გამოვარდა ერდოგანი და თავის დავაჭრით თუ რა. შევიდა მერე ხო შევიდა კიდე. ხო შევიდა და მთელი ამბავი, მაგრამ ეს კი არა კი არ წასულა. ამ პროცესს ახასიათებს ესეთი რამე. დაკონსერვდა ხო? არა, კი არ დაკონსერვდა. ხო, ნუ შეიკუმშა, შეიკუმშა და აგროვებს თავის პოტენციალს, ანუ არსად არ წასულა ეს დამოუკიდებლობა. დიდი შანსია, რომ რამდენიმე ადგილას ერთად მოხდეს. ანუ ველოდება ახლა მომენტს, ანუ ლივიაში გროვდება, გროვდება, ესე ვითარდება რა პროცესი. და მე უცბად აღწევს რაღაც წერტილს და იმის დაუბრუნებლობის წერტილს, ბიფურკაციის წერტილს და უცბად ხდება ხოლმე დეტონაცია. დეტონაცია ხდება რაიმე მოვლენის გამო. აი ესეთი პროცესები ახლა არის, აი შენ რა თქვი, key point-ი არის, ის ერბილში იმის გამოცხადება, იერუსალიმში იმის გადატანა. რა ეს არის? ეს არის აი არ ვიცი. აი გამოცხადება ჯერ, გადავიტანე. ხო რა რეაქცია მოყვა და გაჩერდა, ხო? მერე თქვენ რომ არ გადავიტანთო, მერე თქვენ რომ არ გადავიტანთო. ხო, ვითომ არ გადავიტანთ? ტრამპი სუიძახ და გადავიტანო. ეხ თრამეთში გადამახო დამთავრებულიო. მორჩა იგი. მოკლედ ეგრეა რა, არის ძალიან დიდი პოლიტიკური სიურპრიზების წელი, მე მგონია, ზოგადად 18 წელი. ძალიან ჩქარაგადის დრო უკვე რა. დაი დროც ძალიან ჩქარაგადის. 2 საათი გავიდა ფაქტიურად, რაც. ჩვენ ახლა რაც ვაფაო 2 საათი გავიდა. კი, ფაქტიურად კი, ნუ დაკლია. ასე მეგონა ახლა დავიდა. კი. ხო და ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა ჩემის აზრით. აგი რაჯუც არ გვასვენებს უკვე დაამთავრეთ დაამთავრეთ. რაჯუ მიხვდა დრო გავიდა. კი, ძვალს ისურვის ახერხი კიდე. ძვალს მოკლედ ეს იყო დღევანდელი დღე. კარგად ჯანდებოდეთ. დიდი მადლობა. Thank you.